დიმა ეს გამიკეთე ერთი ფონემი და მიესალმე მაყურებელი. ერთსა მიესალმები, სულ მისალმებული და დალოცვილები არიან ჩემგან კიდევ. ჯერ სტუმარნა ტარა. ერთ ეს გააკეთე რა დიმა, უბრალოდ ეს გააკეთე. Historia d'Adari. არა მეც გადამიყვანა თუაბი. აი წარადგინე სტუმარი. Alex. ესეთი წარდგენა მე არასდროს არ მქონია. Madridista. Alex. Torpedo. ნიცე. აუ, გამაგრე დავამთავრე დრამი იყო მაგარი. ძაგნიცე. ბატონ კერესელიძეს მივესალმებით. ესე მივაწვეთ. კი. მივაწვეთ და გამოვა. ეგეთიც აუცილებლად. კი, აუცილებლად გამოვა. რა ვიცი, ამ ადამიანს წარდგე დააჭირდება. მარტივად ყველამ კარგად იცით YouTube-ზე მით. ასეთი ვერსია არ მომისმენია რეალის იმის. მერე ხელი? მადლობა. და შედგა კონტრაქტი, ამა რო იცოდა ხოლმე და გაისმა. ჩვენ ვიმყოფებით ბილიბერგის ირლანდიურ პაბში, როგორც იქ რა მომეცა საშუალება რომ მე გამოვაცხადო. 77 კოსტაბა 77 ნომერში, სადაც მივირთმე, ვაგემოვნებ, ვაბნელებ, რა ვიცი, სახეზე ვისვა. კინეს, სადაც შეგიძლიათ ყველაზე ჯიგრული ფასით და თან ძალიან მაგარი ხარისხი. სამ კლუბს თუ მისცემ ეგრევე, იტყვი ძალიანს კი არა, ძალან. აი ესე იტყვი. ასე რომ იმენა ინგა გრიგორია შესავალი გილიჯი არა. ძალიან დიდი ხანი იყო, ხო? არა. და ასევე ჩვენ მაყურებელს ჩვენ გამომწერთ ჩვენ ჯიგრებს ვეთყვი რომ სხვა თორ ძალიან კარგი კომენტარები მოვიდა დიმას დასკანერებაზე, ამაზე მე შემოგთავაზებთ ახალ ვერსიას თუ რა გელით. წარბის სკანერი, ხო? რაო? წარბის სკანერი. წარბის სკანერი ძალიან კარგი იყო, მოკლედ კარგი ვიტყვი. დასკანერებს და უკვე ძველით ახალწეს 31-ში უკვე ყავს კლიენტი ძალიან ბევრი, ჩვენ ერთად დავიწყეთ ესეთი პროექტი და ასკანერებ დიმა მოვა საწოლის მაიკით და იცეკვებს ლაპტოპს. თუ არა და გუგავა მოვა. როგორ ხარ? მაგრად, თქვენ როგორ ხართ? ნუ კარგად ხართ უკვე. კი, გაცო, ეს თუ კარგად არის, გაც. ისე დაიწყეთ რომ მადლობა მოწვევისთვის. პირიქით, მადლობა რომ მოხვედი. გიყურებთ გულშემატკივრობთ. შენ მადლობა ჯიგარი. კარგი ადამიანები ხარ. ჩვენ ახლა შემთხვევით კი არ მოგიზოე ხარ, შენ ისე რაც გვინდოდა, მაგრამ ვიცი რომ სულ გადარბენები გაქვს ისინი და თან კიდე ახლა ესეთი დრო არის, ნაკრები თამაშობს. თან ჩვენ ჩემპიონატის გადამწყვეტ ფაზაში შედის სამწუხაროდ ქუთაისი ცოტა ჩამორჩა თავიდან და მე კი ვოკალქეს, მაგრამ ნუ არა უშავს. წელს ჩემპიონობისთვის ვერ იბრძოლეს, მაგრამ თვითონ იდეა მოუწოს მე, რაც როგორც მიდის რა საქმე და ისიც მოუწოს რომ სვედა კლუბის პრობლემა გამოუცხადა ნდობამს და ეს გამოაცხადა საჯაროდ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და მე მგონი ძალიან კაი ამბები არის ქუთაისში. კარგი, რაც არის პასუხისმგებლობას არ გაურბის რა. ზოგმა იცის რომ ანუ იცი რა, ხან ამინს დააბრალო შეიძლება რაღაცა. იძახის რო არის რა ეს პრობლემა, მაგრამ მუშაობ. ერთ-ერთი საუკეთესო რესპონდენტი არის ჩემთვის. ანუ უარს არ ამბობს, მოსვლაზე თუ რაღაც ფორს-მაჟორი არ არის. ну ყובה რა, ყველაფერს ამბობს ახლა ბერჯერ ისეთ რაღაცებს უთქო რომ მე გატეხილა. აი რა თქვა ეს და თავის საქმეს აკეთებს, ფული იხარჯება, რაც თავარია. ტორპედო ახლა ბრენდია რა, როგორც დინამო თბილისი ბრენდია ტორპედო. ალექსა ესწრება ძალიან ხშირად როგორც ტორპედოს თამაშებს და მით უმეტეს ჩვენ ჩემპიონატში აგეთ არის. მამა ქალაქიდან აქ არის კაცი მოღვაწეობს და ხშირად ესწრება ხოლმე და იცი ბევრი რამე გინახავს, ბევრი რამის ნახველი ხარ და მოდი დიმა მაი ტორპედოს თემა შეიყვანა და ბარემ აი ქუთაისის ტორპედოთი გავხსნათ, შევიყო თამაში და შენი დამოკიდებულება ვიცი ტორპედოზე. დღეს რას ფიქრობ ქუთაისს? ნუ პირველ რიგში ვფიქრობ კარგს რომ რაღაცა ძრები იმ კუთხითაც შეინიშნება რომ გარდა გუნდისა იქ აკადემიის პროცესების დაიძრა. ჩემი აზრით, ანუ თანამედროვე ფეხბურთში საფეხბურთო კლუბის არსებობას აზრი არ აქვს თუ არ აქვს აკადემია. მაშინ უნდა კონდეს ბევრი ფული. კი ბატონო. ანუ გასმის ანუ რომ შენ და ანუ ევროპული გრანდები, ანუ დიდები ან რეალი, ბარსა, ყველა გუნდმა დაიწყო მშენებლობა რა, ამ რაღაცის მიხვდნენ რომ აღარ უღირთ რომ წავიდნენ სიტყვაზე სადღაცა და ბრაზილიიდან, არგენტინიდან რაღაც ეგეთ ქვეყნებიდან თვითონ ზრდიან რა ამ ტიპებს რა და როცა საფეხბურთო ანუ დინამო თბილისის მაგალითი რო ავიღოთ, დინამო თბილისის ანუ საფეხბურთო აკადემია რომელიც აქვთ და მუშაობს გამართულად ყოფილა თუ შეხედო ასაკობრივ ნაკრებში, ეროვნულ ნაკრებში რო შეხედო ეს მთლიანად არის ანუ 80% ამ აკადემიის დამსახურებაა რომ დღეს ეროვნული ნაკრები რაღაცა თამაშობს. ყველა ასაკობრივში ყავთ. დაცემები, 5, 21 გომა, ვარჯიშები და იგივე ძროები ახლა ქუთაისშიც შეინიშნება და ეგ ძალიან კარგია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ანუ საფეხბურთო კლუბის არსებობას თანამედროვე ფეხბურთში აზრი არ აქვს, ჩემი აზრით, თუ არ აქვს კარგი გამართული აკადემია. ხო,
ის ფინანსები კიდე იმდენი ჩვენ არ გვაქვს მარტივი მაგალითი ვთქვათ, რაც ყარაბახის თემაა, ხო? კი, ანუ ყარაბახმა ზუსტად ისე დაიწყო, როგორაც დაიწყო სიტყვაზე ტორპედოს პროექტი, რაც არის, ხო, ლეგიონერების მოზიდვა, ეს ხო გუშინ არ დაწევულა. ეს გუნდი რეგულარულად ხო ევროპა ლიგაზე პლეი-ოფიდან წააგეს, მაგრამ ხელი არ ჩაუქნებია ამ ხალხს და გააგზელეს შრომა და აგერ რა ვიცი 7 კლუბა. აი ეს გუნდი რო არის. ვალ რაღაცა. ჯგუფში როზის კონფერენცია ლუქსემბურგის ფარერები ლუქსემბურგი პოლონიც და იგებს გუშინ თამაში მოიგო პოლონეთს მოიგო ანუ გაიგერა ხდება რა საიტი ყავს რომ ფული უნდა იყოს მაგრამ სწორედ უნდა უნდა ეხლა როგორ მე არ მგონია ხა მე ტორპედოს ბიუჯეტი დაახლოებით უცებ არ ვიტყვი შეიძლება იმას მაგდენიც არ ქონდეს ანუ შენ უნდა ქონდეს ჩვენ შეგვიძლია გასვლა რა აი მეგწმენა გვაქვს მაგრამ თრიანობაში არის რაღაცა პრობლემა რა, აი რაღაცა, რავი, აი. სისტემური პრობლემა. ვერ გადავამტვრიეთ, რა, სისტემური პრობლემა, თორე ვინ დამაჯერებს ახლა რომ 35 წლის განმავლობაში მარტო ერთხელ მოახერხეთ ჯგუფში შესვლა, ჩვენი ფორმატი, ანუ რაც არის ამ წუთას ფორმატი, იძლევა იმის საშუალებას, რომ შენ ევროტურნირზე ხარ, იცი 6 თვით ადრე. 6 თვით ადრე იცი, რომ ან ხარ ჩემპიონთა ლიგაზე, ან ხარ რაღაცა კონფერენს ლიგაზე, ევროპა ლიგაზე ვერავარ და თითქოს მაგისტრისაც გაკეთდა, ეგ რო უკეთ მომზადებული ყოფილიყო, ტრანსფერი არ გაკეთო თამაშამდე ერთი კვირით ადრე ტრანსფერი რა გაკეთო ხარ 45 50 შენ კაი პერიოდის ტორპედო შენ კაი კიდე რამე არ დააყოლე შენც კაი კი მე მაგარ ტორპედოს მოხდა ძალიან მაგარ ტორპედოს მოხდა ეს თუ გარკვეული არა შენც კაი და მე გადააკეთა ეგ იმიტომ რომ შენ გაქვს ბიუცი ფიქრები შენ გაქვს გარყვნილი მე შენ გამხელ არა ინტონაცია ეგეთი გამხელ ხელი გაწიე გასულ შეერთა მე შენ გამხელ ტორპედოს მოხდა 100-იანის ტორპედოს კი ასათიანი ამარო დაიძახა დემეტრაძე ასათიანი აი გოლი ნაკრებში ასათამროში აგდო ეგ არის შემიყო ბიჭო არ არის მაუ ვერ ვიპოვე ჩემი ყველაზე კაი მომენტია თელ ჩემს ცხოვრებაში თან ყელი ჩამეკრე ხმა გამიქრა ეგრევე და კანი თბილი კონიაკი შემომიტანეს და მთელი წრობავდი იმას ესე კი არაფრიზან მდგომარეობა ხალხი მიყურე და თვითონ მე მოვიგე მე გავიტანე აი დიმა და გამისწორდა და ქუჩაში ხალხთან ერთად მოვდივე და მე ვიყავი ყველაზე მაგარი ბიჭო თან რა იცი რა ფეხბურთი უნდა ეთამაშა ახაზას აი შენს ბობასნიცა მოდი ერთხელ შენ კიდე რამდენი უნდა გეხვეწო მიდი აი ქუთაისელი კაცი გთხოვს მოდი აუცილებლად მოდი და გვაინტერესებს ბევრი რაღაცა კი შენ ესე 100-იანის უკანაც ხო 45 წელი დემდე მაგარ ამბავს მოგიყვებით 100-იანია ტორპედოში გამოჩნდა ანუ ზოგადად ფეხბურთს ხო ალამაზებს ისეთ ტიპები რომ წავლენ და 2-3 დრიბლინგი რო აქვს რა ანუ ხო და მაგარი იყო ძალიან მაგარი იყო და ახალი ის არის რა ტორპედოში გამოჩენილი და სასწაულს აკეთებს პასი დრიბლინგი ყველაფერს ბურთი მოაქვს აი ძალიან მაგარია და ძალიან სიცხეა და მამაშვილი არის რა ჩვენ როგორ იყო იცი უბანში რაღაცა მოვილაპარაკებდი 5-6 კაცი მივიდიოდით ხოლმე ერთად და ჩემი მეზობლები მამაშვილი არიან რა და ძალიან ცხელა და ეს მამა მეუბნება რომ წადიო გეხვეწები წყალი მოიტანეო მოიცაო რა დამთავრდება ტაიმიო და წავალ ებიჯო წადიო ცოტა ხანში კიდე ვთხრები ბიჯო მოიცადეო გეხვეწებიო ცოტა მაყურებ შვილი ეუბნება რომ მანდაცადე ებიჯო დათვა რომ მამა ეუბნება წადი ბიჯო წყალი მომიტანეო და ებიჯო მაყურებიო როდენდო გაყოლება 100-იანიო 100-იანი გერ მამა როდენდო გაყოლება დებიო ეს ქუთაისის სტადიონის ამბები მოხდა რეპლიკე ფრაზების მოხდა ცოტა ისეთი მომენტი არა ეგ ეს ბეჟენსა ბაკავები მანდი ხო თუ სხვა ხომ დაიწერა გენიალურობა ეგ არის შეხო იონანიძე და აშვეთია და ორა კაი იონა დინამო თბილისის რისხვა ჩემი კაი რა დინამო სადაც დაიჭერდა ყველგან გოლი გასული მატუკი გავიცანი ვაწი ეს თითი ეს დედამოტორი კაცი კინაღამ თვალი ამოუხარე რეაქცია არა კარეშინდა იქიდან ტიპოს რო კარეშინდა კი არა შეხედე როგორ ზვის არა ბიჭო არა ხან თუ ყოფილ ხართ ის ქუთაისში კლასიკოსი ვიცი რომ კლასიკოსი ვარ სენიორი ვიცი რომ კლასიკოსი ვარ დამყოფი სავსე რო იყო განათების ძელზე რო იყო ხალხი მან მოყვა ჯავახა გიორგი ჯავახა იონანიძე მარში ავდო 11 მთელი სტადიონი რო გადავიდა ხო გადავიდა და ეს დაიჭირა პოლიციამ შეიძლება ყველა ქუთაისზე ეკა და გიჟი ხო არ ხარო გუბერნატორი არის მე მიჭერ შაშიაშვილი იყო გუბერნატორს რას დაიჭერდა ბიჭო შეგიდე რა გჭირ თქვენ თუ ვერ გავიგე აუ მაშინ მეგობრებო სწაული 1 საათ ადრე მივედი
დაახალი და სუსავსე იყო. ეგეთი რამე მე მოხდა ეხაც ეგრე გვიდა რა. და მორჩა. რო ხდებოდა. ბათუმში ბევრჯერ იყო სავსე. ხო, არა, ძალიან. სენიორებო, ჩვენი პელე მეგობარი სპონსორს იცი რატო არ ვამბობთ რომ სპონსორი მარტო არ არის რა. ხვდები ჩვენი ახლობლები არიან მართლა გულიცული და ჩვენი თანაწამყვანია სოსისი. ხო და მიირთვით კომაგი ლესეთ, ეხლა მას გადავძოვთ, მე ჩემპიონთა ლიგა უწოდე და მოდი დღეს ალექსა ყავს და ელ კლასიკოს უწოდებ რა. კომაგი ანუ. ხო, კომაგი რა. თავარი არ გიწვია რა ვიცი. აწერია შედაუწილო ჩემ ხელს. აწერია რა ბინოკლით ხო აქანა ისი აქანავე მაგრამ დააელმებ კაც რო შედაიგებს. ისიც გარყვნილია, ნახე რა თქვა აქანავეფო. ყველაფერში ცუდი ქვეტექსტები აქვს. აი თვითონ ხო აქანავე მე არ მეთქი. ეხა ჩავკითხავ. ეხა შენ თქვენ კონტენტზე მინდა გითხრათ რა ეს ტორპედოს სკეჩები, ტაქსი, მაშინ სოციამონებით უყურებ ჩემი თემაა რა და დაჟე იდეებიც მაქვს ხოლმე რომ აი ესეც გაიქრებოდა და აია რა. ხო არ ეშინია თქვენი ცოტა ოფიციოს მოდი ესე ვთქვა. ანუ ვიღაცებს ეშინია? ანუ ეშინია. ო ეხა რო ჩვენიც ეშინიათ ნუ და ანუ იმ კუთხით უფრო რომ რამე ისეთი არ გააძო? ხო ანუ კაი რა. ზოგადად ანუ მიდგომა ამ იუმორის მიმართ აქვს ძალიან ისეთი რა ანუ ისე კი არ გიყურებენ რომ დაძაბული უფრო რა ანუ აუ რა სტრადი. უკან რა კონტექსტი დევს და იმას ფიქრობენ და რამე ძალიან მაგარია დაწყებული კვარას ეპიზოდებზე რომ მიდიღო თვითონ რომ თვითფრინავში შეხეთქარ იქ ევროპაზეც ხო იყო იქ ტელეფონს რო მე ხა ყველა ნანახი მაქვს ფაქტობრივად მაგას უყურებ და მინდა გითხრა რომ მართლა პირველი თქვენი წამოწყე აი პირველი ხარ მართლა რა აი თქვენი გუნდით რა ვინც ეგ დაიწყეთ ნუ არ ყოფილა და მეცაც ვიტყვი რა ვისურვებდი რომ ყველა ჩემპიონატში აი ჩვენ ჩემპიონატში ყველა გუნდს აი ვუსურვებ რომ აი ეგეთი პატარა ვიდეო რგოლები ქონდეს ეს პარალელს გავალებ შემოადგილო იყოს მაგრამ აი პასიანსის სკეჩები რო იყო იცი ხო ეფშიძის ქუჩა და აი რაღაცა მაგას ბიჭო ხო ფუტბოლი ყავდა და ხო და არა იგივე ის აქ მუღამი როგორც სპორტ ფუტბოლი რა ეხა თვითონ ფეხბურთელები მაგრა ხარ ეხა ხო ხდებით ხოლმე და მოვიყავით ფეხბურთელებს უფრო ის აქვს რა იუმორისტული აბა რა ბიჭო შეხედე მარტივად რაღაცა ჯანსაღი უფრო და ხალისობენ თვითონაც და ჩვენ გვიხარია რა თქმა უნდა ეს ამბავი რომ თვითონაც ხალისობენ და მადლობებიც უთქვიათ რომ მადლობა და გაბრაზებულა არა არავინ არ ვიღაცა გააბრაზე ბიჭო რა იყო ეხა აი რა ბიჭო ეშინიათო რო თქვი ზოგადად რა იმდენად კარგად არის შეფუთარა შიში ისეთი ნათქვამია ანუ როგორ იცი ერიდება რა ფრთხილობენ რა რომ ანუ როგორ მაგალითისთვის რომ აგიხსნათ რომ სკეჩი რო რაღაცა ხუმრობა იმის კონტექსტის ძებნას იწყებენ ან და ის რაღაცა საერთოდ არ აქვს ეგ დატვირთვა რომ შენ გესმის რა ესეთი ამბია ხერია ფათაშორის მე რომ შევხედრი რომ ვიღაცა ცოტა მეთქი აი ასე არ იყო ეგ ასე იყო და აუ ეგენი რო 90-იანებში გეკეთებინათ და მაშინ რო ყოფილიყო YouTube-ი ინა მოკლავდნენ შეჩემა მათ და გეკეთებინა არა იმ ტორპედო დინამოს მაჩას ერთხელ გააკეთებდნენ და დამთავრდებოდა ერთ-ერთიანი შოუ იყო არა ვერ ვიტყვი არა ისტორიაში ხვდები არა ვერ ვიტყვი ქუთაისში შეეწირა სკეჩს ბიჭო ქუთაისში იუმორი ხა კარგად იციან შენ ჩემზე უფრო იცი ეგ ამბავი რა ქუთაისში ზუსტად ეს მე ქუთაისზე მინდა რაღაცა ეხა იმიტომ რომ ალექსა რო აქარი მე ეგა დაუძახებელი გაიგო ქუთაისში თქვენ წამით ქუთაისი ისე მიყვარს მე მუცფელად ვიძახი რომ აი ფრენები ხო არის ხომ ევროპაში პირდაპირ მარტო იმიტომ კი არა რომ პირდაპირ და იგივე რო ღირდეს თქვა ბილეთი და რაღაცა მაინც ესე რიტუალი გვაქვს რომ მე და შემოგვე ორი ტინა დღეს ჩავდივართ იმ დღეს ვჩებით ძალიან საოცარი ქალ და თან სუგონცხება ბიჭო გადასარევიანი და ხალხი ბიჭო ხალხი არის აი მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველას ვისი შეხედრია ქუჩაში და ვისაც ავიცი აი სითბოს ნებისგან და არავინ არაფერს არ გამოხატავს რა და პატარა კაფეები პატარა ისენი აი თვითონ თქვათ აი ბავშვებს ერთი ისტორია უნდა მოყვე ეს შოტლანდიაში ჩამოიყვანეს ჩვენი ძმა კინი ჩამოიყვანეს და ღამის დილის 4 საათზეა ფრენა თუ რაღაცა დავდექით არა ესე დროს იყო კაი დროს იყო რა დილით იყო ფრენა და გათენებული ოკეღონ ადრეა ტაქსი მოვიდა მივდივარ თუ ცოტა ახსოვენ კაცო ჩერეს ახლა ისე გადმოხედა შენ ახარ მე ვთქვი მე ვარ დიმა რა
კაბებით უნდა გვარბენინო, ნო? რა უნდა ბიჭო შოტლანდიას ქუთაისშიო. მე ვხარი აბა ვინ გიდათ ეხა მეთქი, ნო, მარტო ეხა ჭეტიანი და მარტო ქუთაისელები ხო არ იქნებიან, ვაცალოთ კაც მეთქი. ვაცალოთ მეთქი, კაც ცხეტო გარია. ცხეტოზე სულ ამბობ ხომ რომ ისა ჩოლოა თქო რა, დიეგო სიმეონია, ოღონდ ტორპედოსი რა, რამდენი ხანი იყო როგორ იყო და თა როგორ უყართ რა, გიждებიან. მეც არ ვიყავ ცხეტო. ვარ ჩათაიში ხარ. რა ჩავაკო ეხა. ფეხბურთი მაგრა ლასაბარა. ტორპედო განსაკუთრებით ძალიან დიდ პატივს სცემდა მაგარი კაცია. ეს იყო რა ქვია, ეს სკეჩი ქონდა ქუთაისელების, ხო და თამაშზე ვარ ჩასული ევროტურნირ შარშან ამ წელს არა იმის წინა წელს, ხო და სტადიონთან გავარ აკრედიტაცია უნდა ავიღო რა ველოდები იმის გახსნას და მე გავიდე. BMW დგას ძალიან ცუდად. ძალიან ცუდად და დაკოქილი ანუ დატავებულია ეს მანქანა და გადასულია რა ეს ტიპი და პატრული მოვიდა და მასთან დგავარ და ასე გაჩერდა და გამოხდა და შენია მანქანა მე უნდა. მეთქი არა თქვა. მაშინ ღმერთმა მოგცეს. აი ქუთაისში თუ იტყვია მაგას აი მადლობა ძმა. მაგას ქუთაისში თუ გეტყვის პატრული გადავიდა. ეს ოპერატორი გევიეს ვაკიდან არის, ხო? ხო. ეგ ისიც ნარდია ვინ ყავს ამისთან. ეხავს ამე ეგა. ო მაგაზე მე ხო იქ მაგარი დამემართა. ორმაისობას მოხდა კიდე ერთი ამბავი, ანუ უკოსლით მოდის ტროტუარს. ანუ ეს გვირილობა არის შეკრებული. ეს კაც ნაყოფიორ გადაღებები უკვე. ტროტუარზე მანქანა მოდის ბორდი ტროტუარზე ხო იმაზე ხო მოდის უკან ზადნით და იმან რა ქვია რაციაში იმან კაია ქალაქი აი ბიჭო აი მაგას ხო თავისი მუღამით ინტონაციით აი ქუთაისით ვერავინ ვერ იტყვის რა. აი ესეც მაგარია. ესეც მაგარია ვისის თო მაგესთანასო ეგეც რო ეხარ ვიხარო მე დამართა ეგ იმაზე. მე ხალხაგარი ცხოვრობ 7 წელი ახალ სოფელში და აგეთ ორ გადააკეთეს ყველაფერი იმ პერიოდში საერთოდ არ მიმოძრავი არც აბურთო არც ვაკეში არაბე და ვაკის პარკიდან გამოვედი ტენისის ჩოგბურთი ვითამაშე და მივდივარ რა. ხო. აბაში. ხო და იქ მე რაღაცა გზაში ამერიკის მაღაზიიდან რაღაც ამოდო და ის მაგაზი იქეთ იყო. იქ პარკინგი არ იყო, ვერ გავაჩერე, გვამახთან დავტრელა და წამოვედი ისევ ამ ქუჩით რა. ბიჭო, მინთებენ, ფარებს, მაგინებენ, გაუჩერებლად. მე მოვდივარ და ის მოწია შორტი მაისურში ვარ, ოფლია რაღაც ჩოგნები მიყრია. ბიჭო, რა უნდა მეთქი ამათ, ბიჭო. და პატრული მომადგა რა. აი ანთებს ეს ფარებს და გადაღენი. რაღაცნაირად იზახის, იგით. პატრული დავიდა. ბიჭო, გავაჩერე, თურმე ეს ხო ვაგძალეს რა, სამხრივია. ეს ტიპი მივახენე კუთხეში და თან მერი და ვიღაცა გოგოები მანქანები და დებილო და რაღაცეებს იძახიან და სად მოდიხარ მე და რაღაცეები ბიჭო გადავირე მეთქი რა გინდა თქვენი დედაოთი და მერე კი მივხვდი მაგ გვიანი ოკე პატრული გადმოვედი რა რა მანქანიდან და ჯერო ვიფიქრეო ჯერ თავიდან ვიფიქრეო ეტყობაო ხარიბაშვილი მოდის ერე ვიფიქრეო შეიძლება ვიღაცა უკავ ნოდარ სიმცივა მოდის. ბოლოს ვიფიქრე და არა ბიზნესი მოდის. უეჭველი ბიზნესი მოდის, თორე აქ სხვა ვინ ვიქნებოდო? ეხა რა ოქნო ეს ტიპი მეორე. არაფერი მოთხოვ მომატრელებინე მანქანა და რაზგინე და გააჩერა მოძრაობა დავატრიალე იქეთ შევაყენე რაღაცა და ნუ ეხა ჯარიმა რა ეხა რა რაზია ლაპარაკი. რამდენი დაწკარუნდა? ვიყავი ჩეულებრივად. მაგას აგადელებას აღარ მოყვები. მაგრამ პრინციპში რა ეხა იმათ არის მილიციის ვინ იყენ და გავთხილებას აგიწერსო რა. რავენაირად გავიღებ ჩვენ თო ეგეთი რამე ჩვენ არ გვინახიაოს. თან დედა რა მოდიხარ ხო? კიდე და იწევა ესე მანქანა. არა, არ ვფიქრო ეს ხალხი რამ არა ჯიგროდათ მართლა იჯიგრეს, იმიტომ რომ მართლა გუწვედად მიხდედა. არა, მარტყოდა თავი რა იყო რომ ბიჭო მე ვთხარი არ ვიცი მეთქი რა, ქაურობა თქო რა და იყო რა შენ რა ვის ეხადავებიო და ვის რატომ მეთქი და სოფელში ცხოვრო მეთქი რა და შენ დიმარა ხარ ვის ეხადავებიო და არ ვხადაო მე ვთხარი ახალ სოფელში ცხოვრობ. ეხა ამას რა წეს იცი მე რო დიდხანს ყვები, თუნდაც არის ბავშვებს და ყურადღებას არ აქვს. ესე აკეთებს, აი გამოიხარე. თვითონ უნდა რომ დაიწყო ხო? მე არა მართლა გეუბნებით ეს არის ბავშვი ბიჭო. დორი ისა როგორ დამთავრდა და გაფრთხილებით გამომიშე შენგან განსხვავებით რა. ბეროდის დამიჯარიმები ხარ? ორჯერ იყო მისული ფსიქოზი. აუ რიტყუება. მე კლინიკიდან გამოვიყანე თვითონ. აი არაზე ვერ იღებს რა ფსიქოზი. ამა ფსიქო როგორ უნდა აიღოს? ტრადიციას არ დავარღვევ და ტყუანს გასწვრივ და სეგწარდები. აი ეგრე. ეს მოწყობისთვის გილდა თუ? არა, ჩემი არ არის მანქანა. აი ეს ამას იძახი ჩემი არა. იცი რა, იქ წეგან ახსენე რომ გვიანი იყო და რაღაცა მე 90-იანების აი ესეთი ფრაზა გამახსენდა. უკვე გვიანი იქნება, როცა შენი აღარ იქნება. აი ესეთი სიმღერა არის. მე უკვე გვიანი იქნება. როცა შენი აღარ იქნება. აი ეგრე. ეხლა შენიურებო. ისე რა ხარ პროფესიით? იურისტი. იურისტი? აჰა, დონტო. ყველა შეგრტოლოდი. კარგად. ახსოვს პერიოდი? მეტნაკლებად ცოტა.
მოც რა პერიოდია რა სკოლის პერიოდი როგორ სწავლობდი პერიოდს არა პატარაობით აი კარგად გახსოვს მე რა ბავშვობაში გასგეძახდი კრეკი დამასწავლებელი არა ამ მეხსიერებასთან დაკავშირებით რაღაცეთი რაღაც შემოშობილი კონკრეტული ფაქტებით ვიმახსოვრებ რაღაცეებს მოყოლით ხო რაღაცეებით ვიმახსოვრებ რა იქ რაღაცა ვისაც ადუჯე კი მერხები ხო არის ხო მერხი ბოლო მერხი ხო იყო იმის წინა მერხიც არიელი იყო და ისერევი ჯექი მე ესე იგი გაქცევს მაგრამ თუ ვიტყვევოდე ერთ სიტყვას აი წაიმართები აღარ არის არა იცი რა ხან გუგუს მუსკეჭოდი ხან ერთი ლევანა იყო თოდია საკენსო რესპუბლიკური შემოწმება არისო და ამას ქონდა წინდებში იტრევდა ხოლმე თასმებს და ვერ ვიტანდი ამას რა აი ვერ ვიტან მეზის ხება და ძველი თასმები ქონდა შეიძლება აქაც ჩაეტნია მოვიდა მაგიდეს ფეხზე ესე გაუყვანძე რა და შემოვიდა ეს მე მგონი შალვამონაშვილი შემოვიდა რა და რო წამოვდექით ყველაფერზე და აი ეს რო წამოხდა და რომ მიაყოლა ხუთი მაგი და თავი დაარტყა სისხლი წამოვიდა და რომ მოვიდა ნახეს ეს და მივხვდი რომ მე ვიყავი ასაკურელებ შეუბერთა კრება მამას მოიყვა დედას მოიყვა იქეთ გადი აქეთ გამოდი მაგარი პერიოდი კი იყო ხოლმე რა მაგარი მე სწავლობდი რაღაცათო ჩათვალეს არჩევა რომ უცხოენის არჩევა რომ მოდის იყო გერმანული ინგლისური ფრანგული და მაშინ მე-4 კლასში იმდენად ვერ გავიაზრე და მოდი ფრანგული რატო გადაწყარა იმე რო იყოს სიყვაზე რომ ყავდეს არა რა ფრანგული რა დამემართა სიოფრიაკის კი ხო და გადამიყვანეს მე-6 კლასში ანუ კარგად სწავლობდი ფრანგულს გადამიყვანეს მე-6 კლასში სხვა სკოლაში სადაც ანუ ფრანგული სპეცსკოლა იყო ეგ რა ანუ ლინგვაფონის კაბინეტი იყო ბავშვები ყურსასმენი ნახე მან პირველად ჩვენც მოდა იკეთებდი და ფრანგულად ვიღაცა გებაზრებოდა იხსნიდი და უნდა დაგეწერა თემა ხო და მე ვიცი ამბანი აქ მე-4 კლასში დავიწყო და იქ რო გადავედი ვიცი ნახევარი ამბანი ჯერ ან ბოლომდეც არ ვიცი ამბანი და იქ რო გადავედი სანამ კლასში დავსვამ თუ ამ ბავშვს ტესტი მომიტანეს აქეთ ეწერა ფრანგულად ქვეყნები აქეთ დედაქალაქები ანუ გეოგრაფია უნდა ცოდნოდა ანუ ფრანგული აფეშუაში არ და შეავსებდა უცებ ქენი რა ამ ფეხბურთის გადამკიდეც ეს გეოგრაფია მაგრამ მიცოდი ანუ და უცებ გავაკეთე და ადონე დამიწერეს და გამიშვეს როგორ კლასში იცი ქართულად არა ანუ მაგარი არის ანუ მთელი კლასი იჯდა და თუ მე ასე დებილი ვარ აქ რა ხდება მეთქი და ეს გამიკეთეს ყურზე ვიღაცა ტიპმა იბაზრა, კაროჩე 1.5 საათი მე ბაზრება ვიღაცა ფრანგი არ მესმის არაფერი და ეს ბავშვები აქ უკვე ურახულება შარიან წერენ ბიჭო და ეს რომ მოიხსენი. რაღაცა დამთავრდა ეს და ყველამ რომ მოიხსნა მეც მოიხსენი რა, რომ პირველად ხდება ჩემ ცხოვრებაში. დავდე ბიჭო და აქ მიდის როგორი წერა, იცი ერთი 10 ბავშვი მენდა ფურცელი და ანუ ზაანი ბავშვი. მე ვერაფერს ვერ შებრდა კალამი და ეს ბიჭი და რატო ვარ წამეთქი გაუ ვერ გავი არის მოდა მეთქი მაგრამ ვერ გავიგე მეთქი ანუ როგორ ვერ გაიგო ადონეზე იცი ფრანგული რა და ადონე ის რა გეუბნება ვი დიმახმოვანებს სხვათა შორის მაგ ფილმში ექსვი ფრანგ საფრანგეთის ელჩი მოვიდა და იმას კითხა პავლე უხანსე ანუ თქვენო ფრანგულად აპარატი ისიო ფრანგული მაგარი ეს კითხა საფრანგეთის მეგობრებო ძალიან მიყვარდა ეს სკოლის პერიოდი ძალიან იგაც სკოლა მაგარი ახლა ვერაც ვახსენებ ასწავლებლების კარგად მახსოვს აი ყველა ვიც ცუდების და კარგების ჩემზე ვინც გავლენა მოახდინა მე ზოგადად ბევრ რაღაცაში ოჯახთან ერთად რა თქმა უნდა ოჯახთან ერთად ძალიან მაგარი მასწავლებელი მყავდა მართლა რა ადრე ვახსენე კიდევაც ეხლა დამასაკა უსწავლელია თვითონ სწავლია არა თბილისში დავიბადე უბრალოდ ბაბუებებიასთან ჩავდიოდი იქ მეგობრებო გამოვიწეროთ ლაილაის YouTube არხი დავალაიქოთ ვიდეო და ასევე გამოიწერეთ ამოქროკაცის YouTube არხი ესე იგი თანამ ნაკრებზე მივალთ რეალი რატო რეალი მაინტერესებს არა მართლა მან არის ეს არჩევანის პერიოდი ალბათ ყველა ცხოვრებაში იდგება პირველი თამაში მადრიდის რეალის რაც ვნახე 3-1 მოუგეს ვალიადოლიც. ამ პირველი თამაში ჩვენი ქვეყნის გარეთ რაც ვნახე, იყო რეალის თამაში. სტადიონზე. არა, ტელევიზორში. რაღა ვალიადოლიც უყურე, რა ვერ აიჭი. რა წამოვიდა სიგნალი ეგ იყო. ისეთ ლამაზად ითამაშეს. მე ეგეთ ფეხბურთი რამდენი წელი აღარ მომდა. რომელი პერიოდის რეალი? არა ვარ. ნუ 10 თუმში მოხდა რაღაც თურქული არხი იყო. აი მან მაკედან წლები გაქვს 20 დაახლოებით რომელიც წელს. აი 80 და 8-900. ნუ ნო და რექიმები არიან გარეთ შენთან არიან უეჭელი. შენთან არის. მეგობრებო. მაკედან ავირჩიე რეალი. ეს არის ახლა სწორად ავირჩი. ალექსი როგორც არა მაგაზე რაღაცები უნდა გითხრა ეგ რაბინად ვერ გასწია. ქუთაისის ტორპედოს გულშემატკივარი. ეს ესეთი გემრიელი სოსისია კომაკი. ერთი რა გამახსენდა. სატრაპო გადაუდებელი სამსახურია ფსიქიატრიული. შენთან მოვიდე. გოგოებო. აქ არის პაციენტი, გოგოებო.
ხო და ისეთი გემრიელია ეს ოსისი, ეხლა უცებ აი ტორპედოდან უცებ რაც გამახსენდა. იცი ვის შევადარებდი ეხლა აი ამ გემრიელს, აშვეთიას ჯარიმას ლინფილდის კარში ბოლო წუთზე. შენთვის რომელია? შეგიძლია თან ჩაგბიჭო. ჩემთვის რომელია? შენთვის რომელია? ჩემთვის აშვეთიას ჯარიმა ლინფილდის კარში. ეს არის 2001 წელი თუ ლაილაი მასალებში ჩავაგდე რა. შენთვის რომელია? მოიცადე კაცი ხო? მოიცადე. ბიჭო, რა უძველი ხარ თო? ჩემთვის იყო აშვეთიას ჯარიმა. ჩემთვის არის ასათიანის პენალტი დინამოსთან. ვა, ის პენალტი? ის ასათიანმა გაიტანა ხო იონანიძე ამერია. აჰა, შენთვის მოდი ტორპედოდან მოვიხსენოთ. ჩემთვის ასათიანის ფრაგმენტები ზოგადად აი მარცხენა ფლანგზე დაცვაში ხო დააყენა სომენმა და ეხა იცი რატო იქ ის არ იყოს ეგეთი ფეხბურთელი რომელიც ძალიან ჭკვიანია და უნივერსალია ბურთსამუშაოების წარწევა ის გაგზელება იცის საწვაში ეყავს ეგეთი სად არის სანატრელია ეგეთი მცველები და რომელი თამაში იყო არ მახსოვს აქეთა ფლანგზე მარცხნივ იდგა აი ტყიასავით პასი წავიდა რაღაცა მარტო იყო ეს უკვე და ორი ფეხბურთელი აი ესე მიიღო ნელა გადაუგდო მოტრიალდა წამოიღო და გზელი პასი გაუჩა შეტევაში აი ყიფიანს მე ვიძახი რომ რაღაცა ყიფიანო ტიპი იყო რა აი მახაზ და მართლა ძალიან გვიდა ჩამოვალ ძმაო მართლა ერთხელ ვიყავით და ვერ მივედით არაბასთან ვიყავით ინტერვიუზე ბაზაზე ესე იგი პლუს 77 გრადუსი სტადიონზე დავჯექით გარეთ არაბიძე გითხრა მე ხო რა ვიღადა მაინც ვიჩორი ხარ დღე თამაშობენ ჩვენთან მეთქი და იჯექი მეთქი რა არაბა მიყვარს მაგრამ და ძალიან გულწრფდება რომ ზოგადად არ გამოვიდა და შეიძლება დაბრუნდესო და ხო რაღაც ეხაც იყო ლაპარაკი შეხვარიცი რამე მაგრამ მე ვიცოდი რომ არ მოდიოდა ხო დაიწერა მოდისო რო გავარკვევი არ მოდიოდა მასე ანუ თვითონ ამ ბიჭთან არ მქონია რანაირი კონტაქტი მაგრამ არა ჩვენთან მაშინ კარგად გაიხსნა ჩვენთან და ბევრმა თქვა რომ სულ სხვანაირად დავინახეთო ყველაფერი მოყვა რა აი და ისიც თქვა რომ რაღაცა სიმართლე არ ითქვევა ზოგადად ხათუ ფეხბურთში მაგის პრობლემა ჩვენ გვაქვს რა რეალზე მინდა ერთ არ გადამახვევინე აი შენ როგორ მოგწონს მაგალითად მე ხარ გიგონოს რაღაც საყვედურებს მომდა გეკამათები რომ აი რა კარგი აი მაგალითად რაული რო წავიდა იერო აი დებოსკე ორიენტესი აი ცუდად გაუშვეს თითქოს ხვდები ანუ რა შუაში ხარ რეალის გულშემატ თქვა ხარ თუ რა მაგრამ ამის ფონზე ხო ხვდები სხვა გუნდებში რა თემებია რომ იტოვებენ იქ იმას ამას რაული ხა გაზპრომის იმით შალკეში ლოგოთი რაღაცა ცოტა მეხამუშებოდა მართალი გითხრა რაული ლეგენდა იერო რომელიც საუკეთესო ბომბარდირი იყო 104 გოლი ქონდა ტიმს გატანი ცველს დებოსკე ბუნჩულა კაცი რომელიც მე-17 ადგილიდან ჩემპიონი გახდა ლიგა მოიგო არის ცოტა უმადური გუნდი ხო არ არის ანუ პიროვნებებზე რაღაცა მიდი ამათ აქვთ ანუ ეს კი არ ვამართლებ არა გამართლებ არ მინდა კაცო გეკითხები ზიზღდა ეს მაგიტომ დავტოვე მეც რეალ მადრიდი შემზიზღდა იმიტომ რომ რაულია იყო ერთ-ერთი ფეხბურთელი ვინც შემაყვარა ეს სპორტი ფენომენია ლაპარაკი ქროხარ ძალიან თან ესპანეთის გულშემატკივარი ყავი მაგ პერიოდში სანამ საქართველოს ნაკრები არა რა კიდე ორი იბერია ყავს ხო და ანუ ამ გულს აქვს ასეთი მიდგომა რა ანუ ხარ ავტორი სერხიო რამოსთან მიმართებაშიც იგივე იყო იმიტომ რომ ეს ხელფასის განახევრებაზეც მიდიოდა საუბარი რაღაცა მაგრამ რაღაც ანუ სტატისტიკა სუფთა ანუ მათემატიკურად როცა სიტყვაზე შენ რაღაცა გაგაკ სიტყვაზე ვიძახის 60 პლუს გოლი სეზონში და მე 2 სეზონის ზედიზეთ ვერ იზამ მაგას ხო ანუ მე მიდგომა არ მომწონს როგორ უშვებენ ამ ტიპებს რა ანუ გუნდიდან რომ ესე ჩვეულებრივად ანუ რაული რო ესპანეთის ნაკრებში არ გამოიძახეს ხო აი გონა მეთქვა ხოლმე ჩემპიონები ხვდები ანუ თვითონაც ხო არ აქვს რაღაცა ის ამირევს გუნდს თუ რაღაცა და ყველა აგინებდა და გახდა ჩემპიონი და ყველა გაჩუმდა იმიტომ რომ ფაქტს როცა დებ და იგი ხა ჩვენებმა რაც გინდა სული რაღაცები აკეთონ თუ გავიდნენ ჯგუფურ ეტაპზე ვინმე ხმას ამოიღეს მაგას გეუბნები და ეგაა მიდგომას არ მომწონს რა კლუბის გაიგე მაგას ასე შვებიან თორე ეს განახლების პროცესი რაც აქვს ამ კაც ანუ ამ ფლორენტინოს ალბათ ამ სპორტის ისტორიაში შეიძლება საუკეთესო პრეზიდენტი არის ვინც ყოფილა აქამდე რა იმიტომ რომ ბიჭო რავი სულ ეგ არის და ხო ანუ ისე აკეთებს ამ რაღაცეებს ვინც უნდა მოყავს ვინც უნდა რასაც უნდა შვება ნუ კონკრეტული ფეხბურთელები ახლა იქ ტოტი მithქვა რომ მეუნებოდა და არ წავედიო ვიღაცებს ეგ ეხა ტოტი და სხვა ლეგენდები წარდგენდა ხო მაგრამ როცა
რა ქვია, ფიგუ მოყავს ბარსადან, კრისტიანო მოყავს. ინტრიგანული ისიც არის. ბიჭო, შენ რაც ხო და მეც ან მიდგომა არ მოწონს, როგორ ემშვიდობებიან ამ ტიპებს, თორე ეს განახლება საჭირო არის. მე ჩემინება რა ყოფილიყო, იკერი და რაული შეიძლება დღესაც მადრიდში ყოფილიყო. ბატონო და იეროსა ბიჭო, ხო, აი, აბსოლუტურად სწორი რამე. სხვათა შორის ნათქვამი, აი შენ რაც თქვი რა. ეს არ გაუშვეს ეგ? ჰა? მიწერეს და იეროს აქვს ნათქვამი ეგ რომ აი რომ კითხეს. მაგალითად აი რას ფიქრობ რა, გუნდის ლეგენდების გაშვება და იგივე შენზე ხო? იერომ თქვა რომ ან გაამართლა პირიქით თქვა რომ კი რეალი არის ის გუნდი, სადაც როგორც კი შედიხარ ასაკში, როგორც კი ოდნავ ჭაღარა შეგემადგა, ნუ ბენზემას შემთხვევა იყო რაღაცა წარმოუდგენელი და ფენომენალური. ბენზემა ჭაღარა არ ქონდა თვარ. ხო და აი როგორც კი ესე იგი ოდნავ ასაკში შედიხარ, რეალი უნდა განახლდეს და სწორი იყო ჩემი გაშვება. მაგრამ ფორმას და იმას გააჩნია კაცო ეს. მე 2000 კი გაუტანა. მონაკოში ასე თქვა და ეგეთი რაღაცები ხშირად არის ხოლმე ფეგურის. რაული შემთხვევა და რაული. ბიჭო, რაული ეპოქაა. ეხლა თან ველოდებოდი. ამას ვეგლიცინები ხოლმე, მაგრამ ეხლა როგორ შეიძლება ფეგურთი გიყვარდეს და ეხლა არ დააფასო რომ რაული მაგარია. ფეგურთელია ვინ შემაყვარა მართლა ეს სპორტი. ზუსტად გამოხატავს ეს. აი ხა მაგალითად აი ჰოლანდი მე არ მომწონს, მაგრამ მე კი არ ნიშნავს რომ არ ვაღიარება ტიპს. არ მომწონს რაც ხენია შეულებრივი, უგუნ გოლების მანქანაა ტიპი. ეგ მაგას პროცენტი ცოტა მაღალი რეალიზაცია, როგორც პელეს და მიულერზე წინ იქნებოდა უკვე. არა, ამარდა ხო გამოგიზრო ბიჭო პენალი. დებილი გიჟის სახელოა. შენ ახლა მაგის გამო დაიჭრები ძალიან ცუდად და უბედურება მოხდება. ვერიტა ხო ცხოვრობარო. მართლა ვერიტას ბიჭო. ძალიან ცუდი რამე მოხდება. გამოიწერეთ და ეს არები უნდა გავაკეთოთ ლუკა. მაყურებელმა რომ დაგვირეკო. ის ხოთა შორის. აი რეალი. დიმას ევასება, ალბათ ამას ჩემი. კი. ალონსოს რეალი. მე მომწონს რასაც აშენებს. ჯერ შედეგებს აი ხა. ხო, აბა. არ ვაკვრიდები დიდად. სამწუხაროდ შენ უპირატესობაზე დიადარეს გესწარი და. არა, მომწონს რა რა თქმა უნდა არ არის ის რაც უნდა იყოს ხო მაგრამ ალონსოსი მჯერა მაინც მაგარია მართლა რა ბურთის კონტროლზე ანუ ასე ბურთი რომ ანუ მადრიდს რეალი ანუ ეს დელბოსკეს დროსაც ვიღაცების დროს ერთ დელბოსკეს დროს ჰქონდა საჯარიმოში შეიმწყლოდა გუნდს ან დაიმწყლოდა ეს ფლანგიცელი აკატებდა ეს ორი რონალდო და ეხა იგენზე აი ბოდიში ეხა ეგენი რო ყავს ვიგა ეხა პასაკეთებდა რა თელი გუნდი პასაკეთდა და არა ზიდანის დროინდელი რეალი იყო ჩემთვის ისა რა ქვია ძიდო ზიდანის მე იცი რა ვჭის აი უძილობელებს თან ვაფასებ იმითაც ვინ იყო როგორც ფეხბურთელი იმიტომ კი არა რა ეს უძილობა გჭირს თუ რა თქვა ბიჭო რამჭირს არაფერი წამჭირს საერთოდ გძინოს აი გატუზო მაგალითად იმდენად მოწონდა ტიპაჟი როგორც ველი მაგრამ უშემატკივრა რა კი ვიცი რომ ხა დიდიმეთი არ გამოირჩევა მაგრამ მომწონს რა ტიპი რა ხო ხტები ანუ ეხა მანჩესტერსაც შეეხება ხო ეხა ეს ამორიმ რაღაც თავის გაჭირვებში მაგრამ მე მირჩევნია რომ მანჩესტერის სნელი იყოს იგივე სორსკიაერი გიგზი როიკინი სკოუზი რატო არა ჯიგრიანი ტიპი ვინც იქ თავის სიტყვას იტყვის რა აი ეგეთი ტიპებზე უფრო რუნი ვაუ რას გავს ბიჭო რა დაემართა ჩემისას რა არის ესა სულით ქართველი არის რა დაანება და მეუშვა რა აროჩე რა ზიდანის მომბრუნება რეალში მთავარი უწვრთნელის იმაზე იყო რეპუტაციული რისკთანაც იყო ხო დაკავშირებული ხო ას დიდი ფეხბურთელი ხარ და აქ რო ვერაფერი ვერ ქნა ხო რაღაც რეპუტაციულად რაღაც დონეზე მაგრამ იმხელა რეპუტაცია ქონდა მაგას როგორც მოხდეს რომ ჩინეთის ნაკრებში რო წავიდეს მაინც არ შეიძლება მაგრამ სენიორ რეალი ხო ის გუნდია სადაც ავტორიტეტებმა უნდა იმუშაოს და ეგ იყო რა და ალაგამშვე ალონსო და რეალის ფინალები მაქვს დაყვანილი იქიდან სტადიონიდან ლიგის 2 მე მგონი რა და ისე კარგად მახსოვს ეს გაქცევა ის ბოლო ვალენსიასთან რა მაკმანამანის ესეც მახსოვს ეს და ეხა მაკმანამანი მან დიჟდას კანზე წარმოიდგინე რა რეალი იყო ეხა მაკმანამანი მაგარი იყო მაგარი ძალიან მაგარი იყო არა ნუ რეალი ეპოქა ეხა აი რაც გითხარი გარმოწეს რა დაუფასებლობა რა ტიპების ეხა შიდა ეს პონტი არ ვიცით როგორ იყო შეიძლება ძალიან კარგადაც აბა ჩაიხუტენ და რა მაგრამ ხალხმა უნდა მაგაზე იყო კიდევაც ისენი რა ქვია მეც არ მომწონს პრობლემები ზოგადად ხო დავიკითხო რა იცი რა ერთ-ერთი არ გამოგჩეი არა რა უნდა ნაკრებზე უნდა გადავიდეთ უეჭველი რაცი გადავდიოდი აი ბიჭო რა მართლა არა ზედმეტებში გადავიდეთ კარგი რა უი დალია ბიჭო ამან ერთიც რა ერთი მივაკრათ ბარებ მე რო გინესი მათრობდეს ერთი კათხა დალია იმას დუგურებს დალია და გაგიქრება წარბები რა ქვია
ეროვნულ ნაკრებზე ბევრი მოსაზრება მოვისმინე ეროვნულ ნაკრებთან შედარებით, განსაკუთრებით თავარი მწვრთნელის ამბავში რა. ჩემინება რომ იყოს, მე მოვისმინე რომ რჩება, მოვისმინე ისიც რომ უნდა წავიდეს, არ უნდა წავიდეს. ჩემინება რომ იყოს აუცილებლად აპდეიტს, ანუ განახლებას გავაკეთებდი მაგ კუთხით ნაკრებში. და რატო? მადლობა ამ ადამიანს, რა თქმა უნდა, რომ ევროპის ჩემპიონატი ვათამაშეს, ძალიან მაგარი მიღწევა, ყველანაირად დიდი მადლობა, მაგრამ ახლა ჩვენ გვყავს ჩემი აზრით ის თაობა, ანუ შემადგენლობას გულისხმობ. კი, შემადგენლობის გულისხმობ. ამის გამოყენება იმის გამო რომ სიტყვაზე უფრო კვალიფიციური მწვრთნელი ვერ მოვიყვანოთ, არ მიმაჩნია სწორად. ანუ და ვილიზე კვალიფიციური მწვრთნელები ბევრი არის ამ წუთას ბაზარზე, უამრავი უმუშევარი მათ შორის რა. ხო და ორი შესარჩევი ციკლი, ერთი ერთა ლიგა, მეორე მსოფლიო შესარჩევი რო ჩააგდე, ეს რაღაცა პასუხისმგებლობასთან უნდა იყოს რა. კი. რაღაცნაირად ხო უნდა შეეხოს რაღაცას, ანუ ვიღაცამ ხო უნდა იყოს ამაზე პასუხისმგებლობა, რომ იცი რა, ჩვენ ევროპის ჩემპიონატი ვითამაშეთ, ოკეი, მადლობა. მაგრამ მაგის მერე ორი შესარჩევი ძეგლი ვილის გეუბნები მე. არა, რა თქმა უნდა, აკეთო, კაცო, გასაკეთებელი. უყურე, მადლობა. უყურე როგორი მომენტია, მე მაგალითად რომ მოჩა ყველაფერი და ევროპა რო დავამთავრეთ, აი მაშინ ვამბობდი. სანამ გაუგზელებდი, ჩემას ვამბობ რა, ვისაც არავის არ უნდა ეწყდეს. მაშინ უნდა წასულიყო. ანუ რატო პიგზე იყო ტიპი, ბევრი წინადადებები იყო კონფერენციები და მაშინ რო წასულიყო. ჩვენ იქნებოდა მე ჩემთვის ახლა ისედაც არჩება იმათ რაც არის და ზაპირონოთა ძალიან პატივცემდა გააკეთა თემა ტიპმა რომ ისტორიაშია შესული მაგრამ უფრო კარგი ვარიანტი იქნებოდა ანუ ისთვისაც არა მე შემაძლო თუმცა ახლა რო დარჩენაშიც ვერ ხედავ პრობლემას და რატო გეტყვი ახლა ფეხბურთელები რომლებიც ამოწეული ყავს ახალგაზრდები ეს პროცესი რო დაასრულოს თვითონ არც ეს არ იქნება ცუდი. ხო ხდებით? ანუ ვილი სანიორი და ჩვენ ნაკრები ერთად გაიზარდა, ერთად გახდნენ ტოპები. ტოპი არა ვარ ჩვენ, მაგრამ ნუ რაც არის რა. მესამე ეშელონში ვარ თუ მეორე შემაის გამახსოვს რომ 60-ს ვერ ვაკეთებ. არა კაცო, რა სისულელია. ძალიან მენტალ კოუჩი აღმოჩნდა კარგი. მაგრამ რაღაცა ის ჩამოიღვენთენ ბიჭები რა. აი ეს ცეცხლი რაღაცა თვითონ გოჩოლკვა ხო, ნაპერწკალი რაღაცა. ხო არა, ბევრი ამბობს ახლა შეუგიდებ გუნდათ, მაგრამ ეგ არის დაიკარგა რაღაც. აი ეს დრო ბიჭო, რა ეს ლაპარაკობ, ეხა პორტუგალიასთან ვიძიქი და ყველა ველოდებოეთ რომ მოუგებთ, ნერიმას მოუგებთ. ეგ ის იყო, ეგ არ უნდა ჩაკვდეს და არ ჩაკვდება, მაგრამ ნუ ეხა ესპანეთთან აი ეს 2-0 რო წავაგეთ. ეგეთ თამაში ვერ არა ბატონო. ბიჭო, ეგეთ ის არის ერთ-ერთი. არა, მეორე წინით შეუწევდი ბიჭო, თურქებს 6-0 რომ მოუგეს. 50-50 იყო ბურთისლობა. არა, და თურქები წინ არიან დღეს. ეს ამა ამოცანილობა სანამ არ მივიღებთ და ჩვენ ამოცანებს სწორედ სიგულზე არ დავსახავთ, ხო? არ გამოვა რა. ნუ თურქეთი ჩვენ ამ წუთას ვართ რაღაცაც ვართ ნიჭის სულთან ნიჭის ხარჯზე და გეტყვი რატო. ანუ ჩვენი ჩემპიონატი ეროვნული ლიგა ვერ პასუხობს იმ სტანდარტებს, რასაც თურქეთის სუპერლიგა. ხო, რეგულარულად ყავს ჩემპიონთა ლიგაზე, კონფერენს ლიგაზე, ევროპა ლიგაზე გუნდები, ეს ფენერბახჩე, გალა, ბეშიქტაში. ხო, ანუ სულ ყავთ რა ეს ტიპები და ეს ტიპებიც ანუ ტოპ ლიგებში თამაშობენ, ხო, ანუ ის ხო არ არის. აი ბოდი შე თურქეთზე ხარ რას ვთქვი კლუბებზე. იგივე შემიძლია წარმოვიდგინოთ თქვა აზერბაიჯანზე. ხტები, ანუ ხტები რომ სადავარ კლუბებში. იმათაც ყავთ რეგულარულად კლუბები ჯგუფში. ხო, მაგრამ ნაკრებზე ეგ არ აისახება. არ მაინტერესებს კაცო, აგერ ნაკრები კლუბი. აისახება არ ვეთქვიან, ეგ არა, ეგ სხვა თემაა, როდის აისახება, მაგრამ მთელი უბედურება რა არის, იცი რომ რატო გონიათ რომ როცა ვამბობ თქვა და სანიოლმა ამოწურა, სანიოლმა ხო მიდი თქვი. ნაკრებზე მინდა რო თქვა რა, ანუ ჩემი აზრით რაღაცა ესპანეთის ნაკრებს ავიღებ მაგალითად რა, ანუ ნომერი პირველი. აი მაგალითად. ყველა ასაკობრივი ნაკრები არის ერთ სისტემაში, სათამაშო სტილი, ანუ 15-ს, 17-ს, 19-ს, 21-ს და ეროვნულს აქვს ერთ შეგაწყვეტი, მაგას ჩვენ ვცდილობთ ბოლო პერიოდში. ერთი აქვს რა. ნაპოლი ბარსას თამაშზე ვიყავით ბარსელონაში და ქართველი ბავშვი თამაში ხონდა ქართველ ბავშვს პატარას და მივედით და ახალგაზრდა მწვრთნელი ყავდა ესპანელი ამ გუნდს რომელიც თან ფეხბურთელია რა ძალიან ქვედა ლიგაში მაგრამ მწვრთნელი არის რა და ამ ტიპმა გითხრა ასეთი რაღაცა რომ ანუ ვარჯიშები რომ აქო მე ჩემი გუნდის ვარ თანო მაქო ნაკრების ვარჯიშია ასეთი ვარჯიშია რა ანუ ასაკების მიხედვით 20 წუთთან იწყება 30-35 ანუ ასაკის ანუ ის ბავშვი რო იძახებენ იმას ასაკობრივ ნაკრებში და იქ რომ მიდის იმას მწვრთნელი იმას აღარ უხსნის რომ იქ ბაჩოკით მიიღე პასი იქ მოდი აბა ეს გავაკეთოთ ანუ იცის იმან რა ჩამოყალიბებულია ამაში დრო არის ხარ და სისტემა არის რა
რა თქმა უნდა, ეგ არის. მუშაობს კარგად, გამართულად ყველა ასაკობრივ ნაკრებში ერთნაირი, ანუ ერთნაირ ფეხბურთს თამაშობენ. მაგიტომაც დანიშნეს მე ეგრის დელაფუანტი აკროფისკულტურის მასწავლებელს. ფიზკულტურის მასწავლებელს ეძახდნენ რა. ეგადო, ნახე? აიღე რო დარბარი მეს. ერთი ცალია შენ დაგიტოვე. ხო და კიდე უბედურება იცი რა არის, მაინც ერთსამი რა. ისა რა ქვია, ყველაზე უბედურება იცი რა არის, ბიჭო. რო ამბობ რო სანიულმა ამოწურა, ეს საწყენად იღებენ და არ არის საწყენი, იმიტომ არა, მე არა, ვიღებ საწყენად კაცო თავისი საქმელი გითხრეს. იცი რა არ უშვებ და მორჩა. ეგრე გადაწყდა. გასაგებია კაცო, არ გავუშვებ, მაგრამ მე რა გამიკვირდა იცი პრესკონფერენციიდან, ის არის რომ ეიფორიაში ვართ კიდე დარჩენილი. ანუ თუ ორი შესარჩევი ციკლი ისე ჩავიდა ხო, ორ შესარჩევს, კაი, იმ შესარჩევში უცებ ცხელგულზე ვერაფერ, მეორე შესარჩევია ხარისხზე აქ ლაპარაკი, ხო? ორი შესარჩევი თუ გჭირდება იმისთვის, რომ გამოაფხიზლო ნაკრები და არ ხდება, ესე იგი ჩანს, რომ რაღაცა დაშორება მოხდა. ეს კიდევ მეორე არ არის შეურაცხყოფა სამი. არ გამოურიცხავ, რომ სიტუაცია გამოსწორდეს. იმედია, ხო და იმედიც მაქვს და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რა ხარ ეს მოცემულობა დგას, ხო? ჩვენია და მორჩა. შეუბეროთ უნდა და ვინის კიდე ერთხელ მეორე ადამიანურად ძალიან დიდ პატივს რა თქმა უნდა რა როგორც ხდება ყველაზე მაგარი შედეგი ამ კაცს აღდადებული და ფაქტია და ფედერაციამ კიდე მიიღო თავის გადაწყვეტილება ტოვებს ძმაო იძახის იგივე გამოაცხადა ტორპედოს ჩავარდნების მერე იგივე გამოაცხადა კერესენძემ და ესმე მომეწონა და თქვი საჯაროდ ეთერშიც თქვი რასაც მერე მოყვა რაღაცეები რომ შეხვარ გულისხმობდა ვიღაც ხოებმა და მე არავის არ გულისხმობ ფაქტს ვიძახით ფაქტია შეხვარ მოგიგონებული ვარ და ძალიან მინდა რა რომ ის ადამიანები ვინც ფეხბურთში ფულს დებს ქართულში რომ ყველა მიიღოს შესაბამისი აღიარება შედეგი აი იმიტომ რომ სოდაა ეს ხალხი ძმაო დავისთავოთ მაგრამ ეს უნდა კომპლექსურად ეს უნდა სისტემურად გამო მარტო ერთი გუნდი კაი გაძრა წავიდა ქუთაისი ლიგაზე ჯგუფში ერთვაკნას ძალიან გაზდის კარგი ფეხბურთის ჩამოყვანასაც ახლა ყველაზე მაგარი თქვენ იყავთ თავდასხმელი დღეს ყველაზე მაგარია ძმაო იონსელი აი რა მე ვფიქრობ რომ ყველაზე ვინც ყოფილა ყველაზე მაგარია ნუ იქ იყო ვიერა იქ იყო აკინო იქ იყო ჩისკოზე ხა ბაზარი არის და ბიჭო მაგარი ბიჭია ხო და ღმერთმა ქნას ეს ამდობამ გაამართლოს ვინო ხელი ჩასაფრებული არავინ არ თავდასხმელის გვარი უნდა ეწყებოდეს იონზე ან იონანიზე იყოს აჰა ჯიგარი შავი იყო ეს მაგარი იონა ლეგენდა იონა გამთავრება ქონდა ძმაო ძალიან ლეგენდა და ნაკრებს რომ დაუბრუნდეთ ჩემი აზრით თუ რაღაცა ცვლილება ანუ თვითონ თქვენს რომ არა ოკეი ამ ნაკრებს ახლა რაც აყვას ეროვნული ნაკრები მოდიან ის ბიჭები ვინც ზეზე 2 ევრო ითამაშეს ხო ევროპის ჩემპიონატი ორჯერ ერთი თბილისში ერთი სლოვაკეთში ნუ საქართველოში და სლოვაკეთში ეს ტიპებიც მოდიან რა კონკრეტულ პოზიციაზე ანუ ჩემს გაუგებარია როგორ არ შეიძლება საქართველოში ვიპოვოთ მარცხენა მცველი ანუ ბიჭო ხო პრობლემა ანუ მარცხენა მცველი ანუ ცალკე ხო არ გავაკეთოთ აკადემია მარცხენა მცველების ანუ რაღაცა მარცხენა ზოგადად ხო ისი თვითონ ტიპების განსხვავებულები არიან ხო მაგრამ და ის არის რაღაცა ხო აი რა ის არის გამახსენე რო არ ყავდეს კიდე შეიძლება ქუთაისის ტორპედოს ეხლა მაგარი ბავშვი ბასილაძე მე მაგალითად აი ახლა მე არ ვამბობ ჯერ ძირითად შემადგენლობას მაგრამ როცა გარკვეული ამ ჯგუფში შენი ბედი რა მე მაგალითად გაფართოებულ შემადგენლობაში მინიმუმ ნაკრებთან ერთად ვავარჯიშებთ ძალიან მაგარი ბავშვი ბიჭო ხო მაგრამ ახალები შემო მაგას ვირის ვერ დაუკარგა რომ ყოველთვის შემოყავს ახალგაზრდებს აი მაგალითად ის მამაცაშვილი რატო არ ცუდი ვარიანტი მარცხენა მცველის შვედეთის ჩემპიონატში შენიერი გოლები გაქვს ამბიც ხო აი ეგ ვარიანტები ეხავე რა კონცეპტები რა ანუ რო არ არის თქო რო ვთქვა ექსპერიმენტების დრო არის თან ეხლა ჩავარდა სანამ ნაკრებში არ გამოიწდება ვერ მიხვდები აი მაგას ვიძახი მე და გააქვს ეგ სად არის ისა რა ქვია გიორგელიძე დაიკარგა რაიმედი ქონდა ბიჭო ბრიგეშ პლანზე დააფრინავდა ტიპი მეთქი გოლისიდან მოყოლებული ეს რა ვიშოვეთ და მაგა შენ უცებ თქვენ და გაქრა ეროვნულ ლიგაში რა საკეთებდები ხო და მაგიტო ვიძახი სენიორო ეხლა ამ დარჩენილ თამაში უბრალოდ შემადგენლობაში იქ ძალიან კარგი იქნებოდა მაგ ბიჭისთვის რა მოკლედ რა შეგვიძლია გადავიდეთ ეხლა მოკლედ რა გრძლად შენ თქვი ეს არის ჩემი საყვარელი მომენტი ეს არის ნოდარას ეს არის ჩემი ნათული კირას წიგნი. აო. წარიელი. ეს ფეიკი ხო ვითომ წიგნები დადიან, ეს დადიოდა რა ბავშვობაში ვითომ კითხულობდა ბუქს. ეს იგონებს. ეკითხებოდნენ იქ რაღაცა და არა კი ახლა იმის მოყოლა მინდა. აი ჩაკიდული ხო იმის მოყოლა მინდა. რა მოიღე ყველა ჩადე რა ბიჭო რანაირად რა არის ესა? რა არის ესა? ჯერ ფურცელზე არაო, მე ის ეხა გადაშლაც გეზარება მამაძე. იმითი ის არის
ცისკარი ჟურნალი როგორ მოდი იქიდან ამოხია ამ ჩემის მე ვარ კლასიკოსი, მე მიყვარს ჟურნალი გაიგე. არ გაფიცებ გაყვითლებულ ფუძებს აცოულობ ჩემი აი ხელოვნურად აძველებს ჩემი აი ბაძემკაში ტუალეტიდან ეს კითხვა თუ ლექსი არ ვიცი მაგრამ წავიდა მედი ვატო ბაქრაძე გწეს გაშულდი შეკაენდი წარმოიდგინე რომ პარუნას ოქროს დაბადების დღე აქვს და უეჭველეს ქუთაისელი იქნება და უეჭველი უნდა იყო თან სუფრის თამადახარ პარალელურად ტორპედოს თამაშია ქუთაისში გასვლა 0-2 აქვს მოგებული და სახში თუ ორ ბურთზე ნაკლებით არ წააგო ჩემპიონთა ლიგაზე რა გართულა როგორ მოიქცეოდიო ჯიგარი ხარ აუ რა მაგარი კითხვაა ვატო ჩვენ მუზეუმში უნდა გამოგაკრა ჯიგარი ხარ ვაფშე კაი კითხვა გაიგები თქო ზართულ სიტუაციაში ჩამოყალიბდა. არა, რა ხდება, ფიქრობ ხა? პარუნა არის ესეთი ადამიანი, რომელიც ქუთაისს წამოყვებოდა და იქ გადაიხდიდა მაგ დაბადებაში. არა, ისე აი სვეტში არჩევანზე მე მაინც წავიდა თამაშზე წავიდა. და ის მე შეურიგდებოდი. აი თქვი მართლა. პარუნა გამიგე. არა, თქვი მართლა, თქვი. პარუნას აქ ორ ნოემბერს დაბადების და მაგას აქში არ ვიცნობდი. მოდი აქედან რომ დავიწყოთ, ახ რეალისტურად რა არარეალურად რომ მიუდგეთ და მართლა კონდეს. მერე რა ქვია, წამოვიდო, მართლა წამოვიდო და ქუთაისთან უყვარს ქუთაის ძალიან. ხო და პირველს რას დალებდი მაშინ ესეც გვეთხარი სტადიონზე რომ შეხვიდოდი პარუნასთან ერთად პარუნასთან ერთად რა ვიდო. აი რას დაელოდებოდი მსაჯისას აშლაროშკოს გაუმარჯვა. აუ ჩემიგა. ჩემპიონთა ლიგის ჰიმნს ვიმღერებდი. როგორ მინდა იცი რომ ლაივში ქართულ სტადიონზე მოვისმინო ჩემპიონთა ლიგის ჰიმნი, ანუ თამაშზე მივიდე ჩემპიონთა ლიგის და რაღაცა ივლისში არ დაგვინთავდეს. რას გეტყვი? შენ მაგას მაინც მოესწრებით, ამიჯერე რა, მე უნდა წავიყვანო კიდე შევარდები, რა წამოყვანო მაინც წავიყვანო. ეხლა ჩემი ძმა და მეგობარია ეს თუ არ ვწები ის ჩემი ტატო არის, ჩემი დათო არის, ჩემი დათო. შეგერა და ის. ტატო ხაბაზიშვილი. არ ვიცი ისნობ თუ არა, საოცარი იუმორის პატრონი, 2 მეტრიანი კაცი, ტატო ხაბაზიშვილი, ტარარანი რა ტატო. არ მოყვე ხა რაღაცეები, მოყვე ხა? მოყვე რაღაცეები. შეგიძლია რომ მარტო და რეალის ყველა დროის საუკეთესო ფეხბურთელი. ჰოპ, ორივე რონალდოს გარდაო. არა, ორივე რონალდოს თვითონ კრისტიანო კრისტიანო და კიჭაი სხვა რონალდო ვინ იყო? ეგორი რა მაგის გარდაო მაშინ მე ვისაც მოსწრებ, მე ხო, ვისაც შენ ვიძგინა ის თქვი, კაცო. სტეფანო ძალიან მაგარი თუ გინდა ივან კამპოს თქვი, ძმაო, არჩევაში რაული. მადრიდ ჯიგარი ხა დაარტყი რა რაული უნდა მეთქვა ზიდანი და უფრო მე ფიქრობ ის ვიტყოდი თქო და მე ალბათ ზიდანს ვიტყოდი. მე მაგორ შორის ალბათ მაინც რაული. რედონდო შეიძლება მეთქვა. ხო მაგრამ რაული ხა არა, რა გაზარი არ არის, მაგრამ ზიდანი ხა რა, შეცე. არაფერი მაგრამ ელ ფენომენო ის რა ქვია, სოფლიო ბრაზილიასთან. კაკა, რონალდინიო, ანუ რა ბრაზილიასთან თამაში და რომელი სოფლიო 3-0 მოიგეს ვიჯო? არა 6-0 2006 იყო მე მგონი. ჯგუფს ეძახი? ბრაზილიას მეთქი საფრანგეთი ბრაზილია. ამანები თავს ეხა. არა ზიდანზე ვიძახდი. და რო გადააწყო თამაში ტრენერად მივიდა უკვე ცენში დაუძახა ტიპებს და შეეცვალა. არა ეხა ზიდანზე ბაზარი არ არის. შემდეგი და ბოლუყუნებს შეუბედო. რაული თქვა და ძალიან მიხარია ჯიგარი ხარ ალექს ბამონოს აქ სულ რაღაცა ესეთი кай კითხვა ეს პირველი სნაერია ესეც ვატყობ გიორგი აბულაძე დინამო ტორპედო მოდის მალე და იქნებ ფანები შევარიგოთო ბოდიში ძალიან ძიმე მოსასვენია გინება და მე დაყრა მოყრა ჩხუბებიო ეს არის ფეხბურთი შემოდგენილი არ ვარ და ხო ფეხბურთი შემოდგენილი ჩვენი გინება განსაკუთრებით კინოლია ეხა იქ ფაკოფ და ის არ არის რა და არც რუსულად ეფტოი არის მაგათაც ლოცვაა ბიჭო და ჩვენთვის ცოტა ძიმე არის მართლა რა ხო და რა ფანების ანუ ფეხბურთი შემოდგენილი ნაწილია იგივეა ხა ბოკა რივერის ფანები რო შევარიგოთ ანუ იყოს ეს ოღონდ რაღაცა თავისი ფორმები კონდეს რა და დარჩეს მოედანზე არგი ფიქრია იმაზე რომ სიმღერებს რომ ღერიან მაგუაირე თუ ვაჯოვენ აი ეგეც სიმღერა შეგეწერა სიგნია როგორ არ შეიძლება მოიფიქრე გავაკეთო მე მოსმენი მე ჩვენ უნდა რომ დაგპირველად მე მოსმენი ისი რა მაგარი იქნება მაგარი კი ეხა მამარდას აუწერეს რაღაცა იმას მამარდას კი რა ხვიჭას რაღაცა კარის ბატეცელია ხვიჭა გვარასკერია რაღაცა შანტები რო გაკეთეს ეგეთი რა ამაგვაეს კი საწყას ეხა ხან გამახსენდა ხან მიაჯოვენ მე გააღგავ თავს და აცხებს ამ გასიებულ თავს და ბიჭმა რაც გადაიწყო აი ფენომენია ძმაო ჯერ მაგას რა ნერვები აქვს თუ
მახარ მე არ ვიცი. ხო და აი მოდი უცებ ბავშვი, ახალგაზრდა ვიყო, ფილმისტური და არის დავაკვირდი ფიქსიროს თავისი პოზიცია ფანებზე. ჩემი აზრით ეს არის ფეხბურთის შემადგენელი ნაწილი და უხდება ძალიან ფეხბურთს, ფან-კულტურა ზოგადად, ყველა კლუბს ეყოლება თავისი ფან-კულტურა. კარგი, ეგ რაღაცა ნორმებში და ფორმებში უნდა და სტადიონზე დარჩეს რა თქმა რა. უნდა, სტადიონზე უხდება რა. აი ეს ირაკლი გეთია, რომელიც მე დამცინის. რაბა? რაბა? ირაკლი მიყვარ ხარ. ოუ რა. ალექს, შენი აზრით, ტორპედო პრემიერ მოიგებს ეროვნული ლიგას თუ მანჩესტერი პრემიერ? იგარი ხარ. ვინ უფრო მოიგებს? ტორპედო. მოусმინეთ. ტორპედო მოიგებს უფრო ადრე, რასა და ბარაგები? არ გადახარ. გადამრიო ეხა. მანჩესტერში თუ ეს ჩემპიონთა ლიგაზე რეგულარულად არ ითამაშეს, კარგი ფეხბურთელები არ მოვლენ. შენ მიხედე რეალს. აი აი. ეგრე არ უნდა სი, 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 სი. ვის უნდა ეხა? აი კოკო ჯამბო. აი. ზაურ მიდი წაიკითხე. მაგარი ზაური რომელი ზაური? გვარი. ზაურზე ვიგახსენდება გვარი პირველი. ძოღაევი. ხაპოვი მაინც გეთქვა შეჩემა. ანისა ზაურა რეხვიაშვილი. გამწკებლა კიდე. ზაურ ხაპო. ზაური ხა ვიღაც ზაურები ვინც გიყურებენ, შემდეგზე მოწერეთ ამას, რას ფიქრობთ ამაზე. თქვენ სახელზე რო გადაობს. ზაური ატყდა ზაური. დავიდა. კი აბა. ნოდარ წაიკითხე. ნოდარ ხა დუმბადეს ერქვა და რა გითხრა ბიჭო, მაგრამ ნოდარ სიმსივე. ბიკენტიას და გვარი გაქვს ჩემი ერთიას ვაკლია. აი შეხო ბლანკო. ბიკენტი აი ოთაგრას მოვიდა ბიკენტი. შეხო ბლანკო ხარ. წავი გაჩვენდი გეხოცები რა. ბიკენტია საკაბაბეში დაახალი მაცივართან. რა არის რატო არ გითხო? ბიკენტია საკაბაბეში დაახალ მაცივართან, რომელ ფეხბურთელს მოუხდებოდა დგომა თეთრი ხალატი. კაი, ბიჭო. გამიხარდა. აი შევდივარ ბიკენტია საკაბაბეში, აი პიპაშიდან გამოიყვანე კარგად ეხა ქუთაისის ტორპედოდან აბა. არა, ზოგადად. კაი, ზოგადად, კაი. ზოგადად იყო და მეც ვიტყვი რაც გამახსენდა. ზოგადად და პირველი რაც გამახსენდა იყო ჰარი მაგუაიერი. აუ ჩემი. პირველი რაც გამახსენდა. ეგ გამახსენდა პირველი რომ აი შევიდო რომ არ გამიკვირდებოდა რომ დამკვიდროდა მაგალითად. გეცვინა. სხვაზე შეიძლება გამკვიდრდეს. სენი ვიცის მოუხდებოდა? ჯერ გენაცვალეთ ბიკენტიას სულ ჩამოდოს. დელბოსკე ულვაშებით თეთრივით. ოქრო მოდი. ფეხბურთელი არ არის, დელბოსკე ცდელია ბოდიში რა. ფეხბურთელი არის. მე წარმომიდგენია მაგალითად ნებისმიერი მაგ ისეთი ადგილი რაული მაგალითად რა. ვაუ, სულ ვიქირავებდი არს გადმოვიდოდი. სულ მან ვიქირავდი. კარავს დავცემდი ბიკენტია საკაბაბეს წინ და დილით. და ბონუს რო დაიღრებოდა და ესე რო დაგიგდებდა. აუ, წარმოიდგინე. შედი ხარ და თეთრი ხალათი დელბოსკია. მოდი. არა, მოიცა ეცა, მოდი ბოლო პერიოდი ტორპედო დათქი ვინმე, კაცო. აი ტიპაჟი წარმოვიდგინე. მეც ვიტყვი. მაცადე. აი, პერიოდის ტორპედოდან ვაფშე ტორპედოდან დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთის ისტორიაში. ვის მოუხდებოდა მან ყოფნა? მე გამახსენდა. ბიჭო, გაჩერდი ერთან. ბევრი ვარიანტი. აი, დაიგიდე რა, არ გინდა. დაიკიდოს მაგარი. შენი თავი არ წარმოგიდგენია, ო, მე სიამოვნებო. ტორპედოდან ვინ წარმოგიდგენია ბიკენტია საკაბაბეს? შენ გაქვს ვერსია? კი. აბა? რა თქმა უნდა, აი დიდი სიყვარულით რეზო ძოძუაშვილს წარმოვიდგენდი, რომ შედიხარ და მოდი აგერ ბოჯო დაიძახე. ამას მაგრად დაენძა. რატო დამენძრა? ეს არ ამოჭრა. რატო დამენძრა? აი, მიხეში გავუყარე. რატო? სად გაყენებ, შეხედებ. რა შუაშია? მე იოსეს დავაყენებდი. არა, მე კითხვა, ეგ ვინ წარმოგიდგენია? აი, ჯუი ახლა ნუ გეშინე ვიხურე. ავი ჯუი არა გავა. ვიხურე, მიხეჭა ჯიგარია. ალექს ტორპედოს რომელიმე თამაში, ერთი თამაში მაინც თუ გახსენდება გინების გარეშეო. კი, დისკვალიფიკაცია რო. სარიელი რო იყო სტადიონი მახსენდა. მაგაზე გითხრა? სარიელი რო იყო. კორონას დროს რეპორტაჟი მყავს? ხო. კორონას დროს. არა და მანდ უფრო ის გინება ეს სამი კაცი როზიზო. შენ გაქვს ნანახი ეგ, მე ვიცი, დოდარ, ვიცი. ტორპედო დილა თუ არ ვწდები მეორე არც, მაგრამ ტორპედოა ჩავედი ქუთაისში და ტიპი მაგრა ეხვეწებოდა რომ ჩუმად ვიქნები, არავის ხარ უშოთლე. ხო და ერთი ტიპი შეიპარა. და აროჩო ან ეკო აქ ბიჭო მანდ ერთი კაცი ისმის იმილდედა. რა ტიპ წითელი ვიცეს ვიღაცას არ მახსოვს და აქედან კიდე უმატებ ხო სიჩუმია ხმაური არ არის და იქიდან ისმის ამბანის მიხედვით და კოკილია გა? აუ ავიდა ტიპის სეტკაზე მე და აღარ ვიცი და აი ეხლა ქუთაისის ტორპედო გახსოვს? ფოტოებიც აქვს ქუთაის სტადიონზე. ესე რო იყო.
ხო, ის რო გადმოხტარიყო პირიქით. აქეთ კი არისო და და კიდე ის რა მახსოვს მაგ სიჩუმეზე? ჯიმი ფლოიდ ხასები კი რო შემოიყვანეს. გურთას შელიაროიდა. მოდის უყიროდა ჩემი ახალი დაწყებული ქონდა იმას მიქონდა ყველაფერი. მიდი წაიგე შენ შემდეგი. სტადიონზე, რაო? ყველაზე უხერხული შესასვლელიდან თუ შეპარულ ხარ, რა არის ყველაზე უხერხული? დინამო სტადიონს ქონდა ეგეთ შეპარულ. ქუთაისში ხო? არა, უხერხული აი, გადასაძრომისად რომ შავალი რო გაგეხება, შენ წარბი რო გაიხება. ერთ ამბოს მოყვი ქუთაის ტორპედო სტადიონი ადრე იყო, რაც აქ დინამოს გარედან ეს მესერი რა, რკინის კონსტრუქცია ერთი ეგეთი და მეორე უშუალოდ შიგნით რო შედიოდი, შიგნითაც ეგეთი იყო რა. გახსოვს? ეგ სტადიონის ირგვლივ, ანუ ორი ის უნდა აა, ძველ ტორპედო სტადიონზე. ხო, ძველ ტორპედო სტადიონზე და თამაში იყო, რომ უფასოა რა. ანუ კარი ღია შედიხარ და ვიღაცა ტიპი გადმოდის აქ. გადმოდის, ანუ 1-30 მეტრია შემოხვიდე რა. ანუ პრევიჩკა. ტიპი დგას რა ის ორი პოლიციელი დგას და ეუნება რომ ბიჭო კარები ეძია ღია ეგ ნუ იკლავ თავს არ მოусმინა გადმოვიდა და ამათანაც მოადგა და აქ რომ მოვიდა აგერ არის რა კარი იგივე ეგერა ბიჭო კარი ეუნებია და ეს ადგას ის და შევიძია კარებს არ აღიარებ თუ გადის შემოდი რაღაცა ის მიჩეული ყოლი აქვს ისე იმასია მე ვარ შეპარული ტორპედო წნორის მილანზე შეპარვა გამომივიდა ტორპედო წნორის მილანზე რა ხდება ბილეთები აღარ იყო თუ რა რომ მოვედი იქიდან მეც დამეზარა და ერთი ის იყო ამოჭრილი ანუ ხო არის ეს ერთი იყო ამოჭრილი მას ჭრიდნენ ხო იც მე ისინი ასვარკებდნენ და ვიღად რომ ის მიხვიდოდი ერთ ადგილას ნაომარი ადგილი იყო მე ასე გადაასვარკეს მაგრამ ესეთ მოჭრეს ამათვა და ბრძოლა იყო ფანებს და სტადიონის ადმინისტრაციას შორის და გამომივიდა შეპარვა რა იქიდან შეხვდეს ეთი რამე მყავს რა იქიდან რომ დაგეზარა მორა და გადაძრომა რო არ დაგე მაგარ ფორმაში ყოფილიყარ რა გადამაძრეს ეგა პირველად რო შეხვედი სტადიონზე პირველად ეხა ავი გახსოვს თუ არა რომელი გინებები გაიგონე სუყელა გინებაზეც სუყელა არა ნუ პირველი არ მახსოვს რომელი გავიგონე რა ცეთი იქნება ცუდი რაღაცები გავიგონე ძალიან ცუდი რაღაცა გავიგონე რომელიც მოყოლათაც არ ღირს ამის იმის უთხით არა ერთი მიახლოებით მოყოლათაც არ ღირს რა მიახლოებით რა იყო მე მაგალითად გამიგია საწოლის გამშლელზე გინება მაგ სტადიონზე და რაღაცა შენი საწოლის გამშლელი და ბოლო კითხვა არის საძინებელში ჩავსალე ერთი ტრაილერი პენისიო ვიღაცა შეაგერეს და შენ ბოსტანში დავყარე ერთი ტრაილერი ყვერები ხო რაღაცა კი არის დი ეგა აი ბოლო კითხვა არის გიორგი ამბარცუმიანიო ხო რომელი უფრო კაი კომენტატორია ნოტარი თუ დიმაო ესე იგი გიორგით გადაიკეთა გაიგე გვაყუებს ეხა ვითომ გიორგი არ არის რა მაგ მოსაზრება ბიჭო ამანაც პენალტი ხია მაგანაც ჯორი დაგბრიდა მაგის გამო მოსიარულე ფრაზა გახდა უკვე ტურისტულ ზონებში არის ვიდეო ალექს მაკოლინზე თან ისე გულწრფელად თქვა ერთი ყრი არა შეიძლება მედეჯინე ერთ ვიტყვი რა არ ვისაუბრე ამ თემაზე ბათუმის დინამოზე რომ ვთქვათ ცოტა ვისაუბროთ არა ჯერ არ ავთვალე აი ამ გუნდს ბევრი კარგი რაღაცა მოუწია ქართული ფეხბურთისთვის და ზოგადად ვფიქრობ რომ ბათუმს ერთი კარგი გუნდი უნდა ჰყავდეს რა ეროვნულ ლიგაში ისე როგორც ქუთაისი ისე როგორც ზუგდიც რა დღეს რომ მეგრული დერბი არ გვაქვს ძალიან ცუდია რა ანუ და გურიაში რო არა ლანჩკუ ანუ გურიის რეგიონში რო გუნდი არ არის ეროვნულ ლიგაში ეგეც ცუდია რა თქმა უნდა და კარგი იქნება მივესალმები რომ თუ ვინმე გამოჩნდება ისეთი ადამიანი ვინც ამ პრობლემას მოაგვარებს იმიტომ რომ ჩემი აზრით გეოგრაფიულადაც რო გამორიცხო ყველანაირად ბათუმს გუნდი უნდა ყავდეს კარგი მე რაც მაგ ინფორმაცია მალე ინვესტორის პრობლემა უნდა გაადაც ეხლა ჭიას ვლაპარაკეთ ცოტა ხნის აი რო ჩაწერის დროს და ძალიან გამიხარდა ის არის რა ეხლა დათქმული სიტუაციაა სამწუხაროდ და ჩვენო იმ დღეს რა გზა ვერ წავით იმიტომ რომ ქუთაისში ვიყავით ჩასული მაგრა ვითამაშეთო გულდაწოდება თქვა ხო ეხლა დიდი ანგარიში წააგეს აი როგორია ფეხბურთი რა თემა არის ეგ მაგიტო ვიძახი სტაბილურობა ანუ ფული რო გაგზელვადიანი პერსპექტივა ანუ გუნდი რომელიც ამათ აფეთქა მართლა ეს სტადიონზე ხალხი ევროპულ ტურნირებზე გავკინაღამ გავძვერით ის რაღაც მინდა იმის გახსენება და პროგრამა იყო განვითარების იმის და ერთი რაღაცის გამოდგა და ჩაიშალა რა თემა და ჯერ ბოლო ზურიკო და ხვიჩა იყვნენ რა თმაო და გუშინ რაღაცა ვიდეო დაიდო მოგონებები გადაგშაო ვიღაც ბათუმელი წეს და ამ ხვიჩას და ზურიკოს კადრები აქვს შიდა ჩემპიონატში და არა ბიჭო ხა ბათუმი ეგ დროის ამბავია ალექს მტკივნეულია რა თქმა უნდა მაგრამ არ არსებობს გამორიცხულია იგივე ფოთის კოლხეთისაც ჯერაც მაო მე ხა დღეს კი არის ბოლოზე და რაღაცა პრობლემებია მაგრამ შეპირებულია ჯუღელი
რომ გუნდს გააკეთებს. ცოტა ეხა გადაცდა რაღაცა, მაგრამ ნუ ალბათ უფრო სერიოზულად მიხედავს, იმიტომ რომ და სწორი ხედვა ქონდა 9 ლეგიონერი მეყოლებაო, რა თვით, მაგრამ ამაში არაფერი დასაცრახი არ არის, მოუთხე ეს რა. ესე უნდა ამოიწევს, ეხა უკრაინის ჩემპიონატში ბრაზილიელები ჩაიყვანეს, რომელსაც ჩვენ დავცინოთ ქართველები. ეს ვინ ჩაიყვანეს? იქიდან 80%-მა ნაკრები ითამაშა მერე და შახტარი და დინამო კიევი სად გადიოდნენ, როგორ გადიოდნენ, ყველა მიცის, ხო? ყარაბაღი გაქვს ეხლა. და ყარაბაღის მაგალითი გაქვს ეგრე და არ არის საერთოდ ვერ ხედავ მაგაში სათაქილო არაფერი არ არის. ლეგიონერის ჩამოყვანას როცა ამ კლუბების წარმომადგენლებთან საუბარი მაქვს, პრობლემას ქმნის რა ინფრასტრუქტურა. სანახო წავიდეს სადღაც. გესმის, ანუ სახოს ჩამოყვანა ტორპედოსთვის უფრო მაკუთხით გადადგმული ნაბიჯი იყო ჩემი აზრით, რომ აი ვინ და აი არის ძმაო. ეგ სახო ვაფშე ანაირა მოხდა იგა წავიდა მივიდა მოვიდა რაღაც. ხო, მაგრამ ანუ ვიღაცები მოიყვანა რა, მაგრამ ნუ მარკეტინგი იყო. ჩამოყვანა ერთია და ერთ სეზონს კარგად რო ითამაშებ, თქვა ჩემპიონი გახდა, მერე იმის დატოვება რთული, იმიტომ რომ სომხეთის გუნდი გამოვარდება რაღაცა უცნაური სახელით. და ბიზნეს სამჯერმეც აძლევს ფულს და ვიდი ეხა ადამიანურა და რა უხარი. ჩვენ არ ქონია როგორი ისა იცი ჩემპიონი რა გუნდიც გახდა, ის გუნდი ევროტურნირამდე არ მისვლა შემადგენლობით ვიძახა. სამწუხაროდ ხო. გზადაგზა ეცლება რა ვიღაცები. ერთი მაგალითი ქონდა შესვენ ახსენები გია. სულ გეგუჩა. მაშინდელი დინამო მართლა ისეთი იყო რა, ინვესტიციაც იდოდა, სწორედაც მიდიოდა. ალექს ჯიგარი ხარ ბათუმის თემა რო შეგვახსენე, იმიტომ რომ აუცილებლად სათქმელია და ბათუმის დინამოს თვითონ ფეხბურთელები იქნებოდნენ, გულშემატკივარი იქნებოდნენ. ძალიან დიდი სიტყვი მიიღია მაშინ როცა მენატრებოდა რეპორტაჟი ბათუმი იყო რომელიც დამიკავშირდა და საკვალიფიკაციოების წაყვანა მთხოვა და ყოველთვის დიდი სიყვარული იქნებოდა დიმა იყო ადამიანი და არის ჩემი ძმათა მეგობარი ეხლა ის გამახსენდა რომ ვიჯეკი და კერო გაიღო და ის რო შემოვიდა შუა რეპორტაჟზე შუქ ვიდეო ეს გას და ატა ბაშა მოყარი გაიღო და ეს მამუჩანტენა ეგ ვიდეოც არის გოლის მომენტში შევიდა ტელეფონი ჩაურთო ხო და აი მე და როგორ მახსოვს მე და დიმა ვისხედით ეზოში და დიმას ინიციატივა იყო ჯერ აი მართლა ვიძახი რა ყოველგვარი იმის გარეშე რომ ის არის რა ქვია ჯერ არავინ არ ჩადიოდა ტელევიზია ცოდვას რა თქმა უნდა მართლა ეგრე ანგისას ბაზაზე იქ ძმაო აი მართლა სამხრეთ ამერიკული სამხრეთული ჯოჯოხეთი ტრიალებდა ამას რა სტენდაპები აქვს ნაწერი უნდა დავდოთ ცალკე რა რომ წავიდეთო და დავაი დავიწყოთ მაგარი კუნძულიაო და დავაი მეთქი და ჩავედი და იმას რო აზიარებენ ხოლმე ბათუმის ფანები დღემდე მისწორდება და ასე რომ დიდი სიყვარული და დიდი წარმატება გაკეთებთ რა ყოველ ტურზე ცენტრალურ თამაშს ავირჩევდი და სულ ბათუმში ჩავდიოდი და ბათუმ ძირითადად ბათუმი უწევდა იმიტომ რომ გარემო იყო სასწავლო და ამ გვინდოდა იმის პოპულარიზაცია და ის არა რომ ხარდა ხოთ რეპორტაჟი რომ მიყავს და ბოდიში და რო აჯო ამ ჩემპიონატს რა ბიჭო არა ზაო ეხა ისე და ვიცით ყველა არ უნდა რა ეხა აგრს როგორ დადებ თორე ბათუმის დინამოს ფანები ქუთაისის ტორპედოს კომაგები იგივე გორში რამდენიმე კუნძული არის ზოგი უკვე აღარ არის სამწუხაროდ სადაც იქმნება ჩავედი გორში აი დაგისხი ბორში ისე შენ აიფიქრე იმით შენგან გამომდინარეობს არა როგორ გამოიხეთ თვითონ არის გათახსირებული ვინ არის გათახსირებული ცუდია გადაათრიე ვინ არის გათახსირებული ჩავედი გორში და გითხრე რა აქ არის დაგადე გორში იძახის აი ეგ ყველა მიცოდეს მაგას არა ვაფშე სხვა მესვაპირები აუ არის ხირო ბიჭო ჩემი საყვარელი თამაში ეს მე ვარ ავტორი ახლა თავი გავა ბავშვობაში ალექს როდესაც 90-იანებში შუქი ქრებოდა და მთელი ქვეყანა ველოდებოდით. ჩომანა გითამაშია. რა თქმა უნდა, სხვა გაზარდები არ იყო. კარგი. კრისტალ ბეტ ეროვნული ლიგის თამაში ჩამოხჩობანა. კუდი იქნება არ შეგეშინდეს. შეიძლება რომ ფურცელი ავიღო და მე ვაკეთო ეგ ჩამოხჩობის თემა, იმიტომ რომ საშინლად ხატავ რა. დაიწყე მიდი ასო, როგორ რა არის? ერთ-ერთი ბანერი გამოფენილი ქართულ სტადიონებზე. ოღონდ არ სოფლის საკმაოდ. Okay. მოკლედ, კრისტალ ბეტ ეროვნული ლიგის თამაშები. ეს მოსულა? აი, ძმობას გაფიცებ, აი ახლა, აი ჩვენ შემოქმედებით ჯგუფს ვეკითხები. ოდესმე, აი, გამოიწერეთ სპონსორის გამოცხადებაზე, თამაშის დაწყებამდე. გინახავთ რომ მესიჩუმეში მეთქვას, აი, მაშინ მოუნდება რა. კარგი. კრისტალ ბეტ ეროვნული ლიგის თამაშებზე გადავდივართ. ჩამოხჩობა და იდეების ავტორი ნოდარ სიმსივე. ალექსა შეგეშინდეს, აქ ახლა კუდი იქნება. მოგითხარი დაღლილი საფრანგეთს. ალექს. ხო. ეს აი, მაგარი სახელია ფერგიუსი. მიდი შენ უთხარი. შენ უთხარი მიდი ხო გინდა. რა ის არის? მოგითხარი, ეს არის ჩამოხჩობანა. ნოდარი ავტორია ხო პირველი ამან მოიგონა ჩემისა და ეხა წარდგენილი აქვს საპატენტოში აქვს შეტანი. ერთ-ერთი ცნობილი ბანერი
ქართულ სტადიონებზე. ოკეი. ო, და არ გეტყვით რომელ თამაშზე და რომელი მასე მე მგონი რა ისე იცის რაღაცა მე მგონი ჩაკლავს. დავიწყოთ ასოები გლიჯე რა. მოდი ხმოვნები დავიწყო. აბა რა, აი ჭვიანი. აი თამაში ესე უნდა ითამაშო. და უკვე აქვე ვიტყვით იმა ჩვენმა მაყურებელმა გთხოვა რომ დიკიტატა დიშტატა დამაბნეველი მუსიკა არა, გეხოცები რა. სტუმრების უნდა იყოსო დიკიტატა. რატო თხოვე ვინ ახლა ვაფშე? აო, მიდი კაცმა, ხო? აი ხმოვნებით დავიწყო. ხანდახან ტოვებს ხო ის და მე ვაკონტროლებ რომ ერთი არ დააკლოს. მაიცაბა შემახედე? დიკიტატა დიშტატა დიკიტატა დიშტატა. ის ვიტყვი მეორე ხმოვნები. კარგად მიდის ალექსი. ძალიან კარგად. ეგრეა პირველი ხმოვნები უნდა თქვა ყველა ვარიანტში, მაგრამ დალში გაგიჭირდება. შენ თუ ცოტა რთული შევარჩიეთ, ხო? დიკიტატა დიშტატა ჯერჯერობით ჯოხი არა ჩამოსული. აუ, ბიჭო, გააჩერეთ ეს დიკიტატა არ შემიძლია. შენ ხარ ჩვენი გამომწერი ხალხი, იმიტომ რომ ხელა დაშორება აქ შუაში ეც იქნება სადაც. რა? ე. რა თქმა უნდა, ლოგიკა. შენ უეხმარები რა. რაში ვეხმარები? შენ შემისტრულა. ჟორიკას ვეხმარებოდი, ჭუ ვეტყოდი, ბუ იძახდა. ყრუ ხარ მეთქი შენი. ოსაც ვიტყვი, მაგრამ იმიტომ რომ შეუძლებელი აქ რაღაცა ხმოვნები. შენ ხარ უკან ნახე. ეს რა მაგარია. ძალიან კარგად ხო, თამაშობ. მაგრამ მიხდეს აიცა მაინც შეიძლება ვერ გამოიცნოს. ხო? კი. დიკიტატა ეხა დიშტატა. შეძახ, აიმე. დიკიტატა დიშტატა დიკიტატა. მართლა თავი. ო, რა კარგია მე ჩემი ამოცანა ეპიცები თუ ვიტყუებ. დიკიტატა დიშტატა. ანუ რომ მაზავ თავი ხატება მე. ჯერ გამაძე, ჯერ არ მაზავდა. ჯერ ხეში და არ მაციხო არ თამაშობ. ბიჭო, აქ რამხელა მე ასო უიქნება აქ შანსი არ ამხელა თან. აუ, რა კარგად აზროვნებს რეალ იცი თუ მადრიდი. არის. უიქნება შუაში. აუ, ამან ეხა ისე თუ ქნა ეს ერთი ხაზი არ გამოგავლო. რა ერთი ხაზი არ გავალ. აი რა, არა, ამაზე ვიდა. ხო. დიკიტატა დიშტატა დიკიტატა. ფეხი მაინც გააჩერე, ეს დედა. ეს დრამია. თუ გებსია შედი თუ არ. დიკიტატა დიშტატა დიკიტატა დიშტატა. ხა მოუმატებ ტემს და უფრო მალე ეს არ არის. არ არის? არა, ჯიგარი ხარ, მიდი, არ არის სულ შეჩემი. არა, დავიზდა რა სიტყვა. არა, იმას უყურებ, ბუხარია. მიდი, ბუხარია, აბა არ არის შეჩემი. ხო, სხვათა შორის თუ ვერ გამოიცადი ეს საჩუქარი, რომელიც გადახლებულია დიკორას გაჩერდა დარჩება. არა, იტყუება ვოშე სტუმრის არის. აი ნ. არის. გაჩერდი. დიკიტატა. ცოტა ხანი მაყურებელს შეხედოს რა. დიკიტატა დიშტატა დიკიტატა. გაჩუნდი ბიჭო მართლა. ნახე ესე, დიკიტატა დიშტატა დიკიტატა. თვითონ გრაფიკა კომპიუტერის. დიკიტატა დიშტატა. რ. კი. რა კარგი არის. მე მგონი იცის უკვე გვეღადავება ეს. არა. ვერ წარმოიდგენ ჯერ ვერა. ეს მაგად მიდის. არა, არ არის ადვილი. დიკიტა სხვათა შორის დიმას მოფიქრებულია. არა, ხელს მიქნევს, არა, თავდაბალი ხარ. თუ არ გიდავრ. დიკიტატა ელ ლ? არ არის. არ არის. აკი არის. არის. ნუ მიხდა უკვე. რომელ სკოლაში დადიოდი? არა, ეხა რა. არ მართლა არ ვიცი. ნუ საჩას. იგოეთის კვეთაზე. დიკიტატა დიშტატა დიკიტატა დიშტატა. არა, ვერ მიხვდება ესე მაგ. ბიჭო ზველია. დიკიტატა დიშტატა. ქართულ სტადიონებზე. ეს იყო. ხო, არის. არ გითხრა. არა, სულ გამაზე. ეს იყო ხო? ერთი ჯოხია ჯერ მორჩი. არა არის. როგორ? ხო. მ? არის. კი, მ არის. ობარა იბნევა. არის, ხო იცი. მაგრამ მუშაობ ძალიან ხო, მაგრამ მაინც ვერ იცნობს. კარგია, ხო. ა მართლა სერიოზულად ორი წუთი შევიდა გაჩი. მაყურებელმა მიდი, ასო უნდა გაარტყა ერთი და ეგ არის რა. ო, გააჩინოთ ეს სული კარგი მო. ბიჭო, ეს ყოველ გადაცემა შოუს, ჰა? კი. ბიჭო, სააღოლძმაოტო. აუ, ჩემი. ეხაც არის, ციტო. გაი რა, ეხ თვითონ იზე. რაო? იანგული. დიკიტატა, დიშტატა, დიკიტატა, დიშტატა. ანკულო ხო წერია. მერე? თავში რა შეიძლება იყოს? დიკიტატა, ქართულ სტადიონებზე ეს ამბები. დიკიტატა, დიშტატა, დიკიტატა, დიშტატა, დიკიტატა, დიშტატა. მერე ეგრევე მოტვინავ, ეგრევე. დიკიტატა. ეხა წესი თუ რა გამოისტური რაღაცა. ბიჭო, გააჩერდი, ჩემ მართლა სერიოზულად ხო, მოითხოვა. გააჩერდი, მე ხო შევთავაზე რომელი ჟანრის მუსიკა და დიკიტატა, დიშტატა დატო. აუ, თუ მართლა სერიოზულად აი, აიხადა ჩვენი უკვე შეჩემი. შენ არ ხარ ჩვენი გამომწერი. დიკიტატა, დიშტატა, დიკიტატა, დიშტატა. ეს ქართულ სტადიონზე იყო უეჭველი. კი. 1000%-იანი გარანტიას გადლებ ფოტოსაც გაჩვენ. ოკეი, ისო. ერთი არ გიჩვენებია ის. დაღე. ვერ თუჩემო რა. აი, ავსტრაფტები რა. რუ თქვი. დიშტატა, დიკიტატა, დიშტატა. თუ არ არის. ძალიან კარგი.
მეორე ჯოხი. თუ არ არის. შეიძლება იყო კიდე სამუდროს ნამყოფი. ჯაუ, არ ვიცი. იქნება უეჭველი ის. აი, ხაბა ბარი მუთხარი მწურთრელი ვინ იყო? შენ არ თქვი, იქნებ იყო თუ არა, ის ხო არა. ბრάβო დაგაბრალე. აქ მანამდე გამოიწერეთ, სანამ ალექსი ფიქრობს, მანამდე გამოიწერეთ და დაალაიქეთ ლაილაის YouTube არხი. ამაზე მარტივს ვერაფერს ვერ გააკეთებთ. გახსენა. всё, გარ, დამთავრდა. რატო დამთავრდა ჯერ აცადე? ბიჭო, როგორ? აბა შენახა რა. ერთი აქ ცოდნო და შეწინასა. მინიშნება გინდა? ხო. კაი, ბიჭო, კაი. ეს ვერ მივხვდი საერთოდ. მოიცადე ბიჭო. ანუ არ გახსოვს ბანერი პროსტა. აუ ბანერი არ მოხდა. რა ხდება? 100 რა? რომელიას? მერე? აკლია იქ, ხო, აი ხო გითხარი მე ვაკონტროლებ. კაი. აი ეს გავიგე რომ არის ყველაზე მატერაცი. ხო? ზიდა. მოიცა ჯერ კაი რო აი მივიდა უკვე ისე. დაწერეთ ცუ, შეჭე. მოიცა შედატო უნდა. მატერაცი თქვა და. არ გახსოვს ბიჭო ბანერი? ხო და ძალიან კაი საჩუქარი ჩემთან რჩება. აი მოგიყვები, მოკლედ გეტყვი. ზიდანმა თავი რო ჩაარტყა, მერე თბილისში რო ჩამოვიდა. ხო. აი დაახვედრეს ეს. ზიდანმა თავი დაარტყა იმანი. აი მაინც ვერ შევა. ამან ეს დრო დაიხჭოს, ეხა წარმოვიდი. მედი გლიჯე, ვიყევი ალფავით 5-6 ჯოხი დაგჭა. რამდენი? ხო, ერთი ის არის. მე ამ ბალკონს ალექსაში თავი არ მოჭრატო ეხა. მოდი ესე დავტოვო და მაყურებელს თხოვოთ თუ თუ გამოიცნო. გამოიცნობენ რა. დანებდი? გინდა მართლა და არა არ თქვა მაშინ. დაუტოვოთ მაყურებელს. მაიცა დანებდი. არა, მოდი რა მართლა ესე გავაკეთოთ. ეხლა ეს შეწყვიტოთ. კი ბატონო. ოღონ არ დაგუგლოთ. არა, ამას ვერ დაგუგლავ ვიდეო. ასო, ოკეი. ხო და მერე გეტყვი შენ ეთერისმელი. ესე იგი დანებდი. всё, არა, დანებდა, კაი, всё, კითხო უთხარი რა. ეს ესე იყოს და აი ეხლა რომ გაიდება გადაცემა, თქვენ რომელსაც ამ მომენტზე მიხვალთ, დაიწყეთ თქვენი ვერსიების წერაც ბაო. აჰა, მიდი შეხედეთ. всё, მორჩა. გააძრე. აი ამას იზავენ კაცო. всё. ეგ არის. დანებდა საჩუქარი მოკლედ, ჩემთან. მადლობა. ძალიან მაგარი ის. ბიჭო, კაია ხო? არა, იცი როგორი ეხლა იცი, არა ეხლა რომ გეტყვი ეგრევე იმას იზავ. რა ეხლა არ ვიტყვი, მაინც რომ მაყურებელს კონდეს და უღარი რა, რომ წეროს და ალექს, ძალიან დიდი მადლობა ძმაო. მადლობა პირიქით. ერთ-ერთი რაც ჩემთვის ამ ცხოვრებაში ყველაზე მთავარი არის იუმორი. ოღონდ თან ისე კარგი, ის კი არა რაღაცა, ჩვენ რო გახანდახან. ციგარი ხარ. გორში ეგენი არა. ეგ შენ გაქვს, კარგად მე აკეთებ არ ყველაფერს. გამოიწერეთ ეს ხალხი, ამოვანათებთ. ჩვენს გამოგიწერეთ და რა ვიცი, დიდი მადლობა რომ გიყურებთ, დიდი მადლობა რომ გწერთ კარგ თბილ კითხვებს შორიკას გარდა, იმიტომ რომ ვინ არის ბიჭო შენი ყლე ვერ გავიგები. აი ამას გადაადე. თორე ცეცადე ნერვიულობს. გნახავთ. მადლობა მეგობრებო დიდი, ბევრ საინტერესო რეპორტაჟებს გისურვებთ, ბევრ საინტერესო პროექტებს გისურვებთ და იმედი მაქვს რომ აუცილებლად ერთად შევხვდებით საკლუბო ფეხბურთის ჩემპიონთა ლიგას ჩვენს ქვეყანაში და ეროვნულ ნაკრების დიდ ფორუმებს არაერთს. ჭამე შენ ბიჭო. ჭამე არ გაცა შეხედე კაც. არანჩამ გადაურბინაჩ. ეს საჩუქარი. ხო. ჩვენი კომაგის, ჩვენი ნიკორას, ჩვენი მეგობრის და ამიგოსი. არა. უნდა ყოფილიყო ალექსასთან, ალექსმა ვერ გამოიცნო, ეს რჩება ჩემთან. გამოიცნობდა, მე კვიზი დაუტოვე ჩვენს ტელემაყურებელს. ყელია თუ YouTube მაყურებელს. ხარ ეს შენ ჩვენი კომაგისგან ჩემოანიკო. მადლობა ალექს და ველოდებით, ძმაო, ველოდებით. მე მაინც სკოლის ოპტიმისტი ვიყავი და ეხლა მით უმეტეს, როცა ეს ჩემი ოცნება ახდა 47 წლის ასაკში ევროპაზე გავედით, ამერიკად ჩავედი ერთ თამაშზე ესე ბებრულად, აი ეგეთი ბედნიერი არ ყოფილვარ და კლუბებისგან ველოდები. მართლა ველოდები რომ მაგის დროც მოვა რა არ არსებობს რომ დიდი ტანჯვა წამება გველის, რა თქმა უნდა კლავ ყოველდღიურობაში, მაგრამ არ უნდა გაჩერდნენ ადამიანები, ვინც სამსაქმეს აკეთებენ ну ტორპედო დინამო ანუ ეს გუნდები არ უნდა გაჩერდნენ. იმერული ლაილაი დასრულებული. კი, კნიაზური და ჩვენ ნაკრებს წარმატებები. აბა ჰე, კარგად. აბა ჰე, კარგად. მადლობა. ადიოს. ჯიგრები ხართ.